ბონჯუა ჯგირობუა. თქვა უჯინეთ აკატიუ ისაინფორმაციო გინოჩამას მათიშ მაონაფალ ნანა-ნაჭყიფხე ვორექ. არძას მეგახვამანთ კალანდას. ჯგირობუაშ მომაღალარ წანა ქოოფედას. ბორჯის ჩქინ წკუმა ართო შხვა მაონაფალ ხოლო ავენუ დო მინშა ართიანს ქევეთირებუთ. ქობძირათ სიუჟეტ დო გეფჩინებაფუათ ჩქინი ახალ მაკათური. ჯგირობუა. არისტოტელე იჩიებ, განათლებაშ მთავარ მიზან ვარენია ცოდნაშ მიღება, განათლებაშ მთავარ მიზანენია კოჩ უჯგუშო გინაშქვასიან. ჰიუგო იჩიებ, ქომუჩითია ნაკითხი რქიანა დამომირჩანთია თავისუფაი ხაიხის. ნელსონ მანდელას ქუდუჯერდა განათლება არე არძა უჯგუშ იარაღ ნამუთით შეუიებ კოც მუშქიანა და ზოგადო სამყარო უჯგუშო გინაშქვასან. ამ დღაჩქი ვორეთ ბუკინის ლუკა გეთიაწკმა ნამუთიქ სამარგაიოს მართა გონწყ ბუკინისტურ წიგნიში მაღაზიან. ესე იგი ბუკინისტობა დიბჭყი სუმ წანა არის მანთხა წანა, ანუ მაღაზია გომწყი უფრო სწორად ეშახ წიჟე ჩქი მოკითხულენ დო ფშაყარან წიგნებს, მაგრამ შხვა ქალაქებს ვორწყედი დუ ათე ალიაქოთია თქუან რჩიებებ თე ბუკინისტურ წიგნებიშ გარშემო წიგნებიშ აზრებიშ გამოცვლა ეშ გარდა მაღაზიას ხვალე წიგნებიშ გუმოჩამას ვამსახურთ. აქ იშაყან ნაკათა რამდგაც წიგნებ ოინტერესუ მუდგანენ ჯვეშის ამბეს იშინანა წიგნის გარშემო იჩიებნა წიგნიერებაშ გარშემო ლიტერატურის საუბრებ მეურს და ათინა მიღუთ მთავარ მოტივაცია ჩქინ ქალაქ ხოლო შხვა ქალაქიშ ნაკლებ მუშენ დუკო ასე ჩქი განვითარებად შხვა ქალაქებში ნაკლებ გვაურეთ მუთუნით დო მუშენ მაუღუდ გონოკო ბუკინისტურ წიგნის მაღაზია. საქმე დიბჭყით იმძგუმა მუჭოთ კი დიბჭყთე საქმე დო ეგრევე ჩქიმ ნაჩინებ ოჯახის ქიუთიცალი ნივთიქ ნამდგა მარგალურ ნინაშო უშუალოდ მარგალურ ნინაშო მნიშვნელოვან ცაბუთებ ქიუ თენარდუ ყაზაყიში გაზეთი რდუ თეცალი გაზეთ გიშმეშ ეჩ დო ვითიან წანებს თეშ დამატებებ ნამდგა ეროვნულ მუზეუმს ხოლე ვაძო. სუმ დამატება რდუ დანამატ ნამდგა იშვიათ რდუ დო თეს უცებ ქეშეფხვადი თეთ დეინტერეს ხალხი დო ქიმეფხვად მუჭო თენა მარგალურ საქმეს ხოლე ოხვარუ ოდო საინტერესო რე დო შეიძლება თე ადამიანებ თენა დროთა განმავლობას ო მიოდინეს გო არა ჩუკი კოჭკუმ კონ არა მუდგა ნუ გილელი კონ არ სიტყვათ. უკვე თენა გეგნუოს სკილიდენ ათე მომენტიკ მანგარ მოტივაცია ხოლე ქომუჩ დო თვითონ თე შემთხვევა ხოლე მანგარ ნიშნულოვან შემთხვევა რე. იშ უკურ ბრელი თეცალი დუ მაგრამ ათენარ დუ პირველი ართ-ართ შემთხვევა გშნაგორა შემთხვევა ჩქიმ აშკო ვთქვათ კარიერაში დასაწყისის. ბუკინისტობა ჩქიმო მნიშვნელოვან რე თი კუნთხութ წიგნებს გმა მიღ შეხება ისტორიაც გმა პირდაპირ მნიშვნელობად მიღ შეხება მუშენ და ისტორია კურცხუ ხვალე წიგნის გეგნოფაჩუნ დო ხელნაწერს კოძირუნ მიდგარენ წიგნი აჩუქ მუდგარენ სკუას აჩუქ ჭიჭე ხუთწანერ სკუას მუმაქ მნიშვნელოვანი თენა ახალებ თიჯგურა თაობა მოურც ბრელ მუთუნ ამარაგადე მა ასე გაჩქიმ გამოცდილებაშე გუზიარენ მუთუნს და ვარა ასე დუოგურუან ქიათ ყურა არ შოშილები ეკო მოგურუან ბრელ მუთუნ და მაგალითად ადამიან მუთუმო საინტერესო რე მუთუმო შემეცნებით რე უმოს საინტერესო რე ძგუმა ურთიერთობა დო ცარიელი ადამიან თქილიჭყა ურთიერთობას დო მუთუნ სიცარიელი ეს ორწყექ ვარე საინტერესო. ნებისმიერ შემთხვევაში კი მოსაჭირნა წიგნები პიროვნული გენვითარათ ეიფშათ და უკვე ადამიანებს ჩიება სასიამოვნო რე. ვეკვირი ჩქინ მარგალურ რაგადებ ვართ მარგალურ. ჩქინ მარგალურ რაგადის ჩქი გშაღალირ მაბდეს მარგალურ სიტყვებ. ენა ათა ზუგიდის დო გოხოლუას იფჩიებუქ. მაგალითო ქარჩა მეურს კოჩ დო თბილისშა მეურქია, ქუთეიშა მეურს, ქუთაისშა მეურქია, ათენებ გეგშართ ტოპონიმებს ასე ვორწყეთ ვამინჩ კარტოგრაფებ ორთნანო მიორთნა მაგალითო ვორწყეთ გნმაკეთენა ხობ წყარ ხობის წყალო გეგნირთ წყენ წყარ მიღდეს ცოდნაიან დნაბად ვორექ ჭანის წყალო გინირთ მალას ასე იფჩიებუდით კირცხი ქშილები სეტყვათ გინირთ ასე თო რათაშ თე ტოპონიმებ ხოლე ითირო უკვე ჩქინ რა გადის ყოველდღიურობას მედინ სიტყვებ მარგალურ სიტყვებ დო ჩქინ წუმა მურე მა ასე გულურ მარტვილ სენაკ ფოთი დო აბაშამშხარეს თავრე ადამიანებს ონძალინა მარგალურ ქართულო რა გად ასე ქიდიბჭყანქ რა გადის მა ირო მარგალურო დიბჭყანქ რა გადის დო უკვე მუშუნუანა ქართულის მუშუნუანა ანუ თინებს უმოს კომფორტული ამნა ქართულო რა გად ჭიე-ჭიეთ თენა მეურც დინაფაშ მხარეშა მავორწეკ ოდო ტოპონიმებს სიტყვებ მემდინეს და მოსკინა სკირ მარგალურ. არა რამოდენიმე სიტყვა და თენა ხოლე უკვე უკახლე ურს დო უკახალე მიდურცუ ასე ჩქი ბრელ მუთუნს ვაფასენ თიმ წმა მუჟამ მემდინნა. ხო თაშრე ზოგადო ადამიან მშობელ მეუდინუ უკვე მშობელს აფასენს მუდგანენ მე უღუდუთის მეუდინუ დო ჩქი ასე მარგალურ ნინაქ მემდინეს და თენა უკახალე მუთუნს ვადართინე. უკირლი ირკოჩ ნარღენდასი დო წინასწარ ასე რე თეშ მომენტ დაფიქრებაში დო ძალისხმევა ქენიდვას ოკო მუშენ და ასე ჩქინ ძალისხმევა ხოლე მურე ჩქი განა იფჩიებუდ დო მიდგას მოწონს მარგალური ჩიება ზოგადო მარგალურ ნინა. თი კოჩი შორე თენა მნიშვნელოვანი ვარა ახალი დუაინტერესათო კა ჩქი ხალხი დუაინტერესათო კო ნამდგა ქართული რა გადანც უკვე და ქართული კომპარტული თე მხრივ ასე მარტვილი დო მაგულურ მამ ოჯახებს მეურგ დო ქიანა ადამიანს მამ შეხება ფოთის გვალიო კატასტროფა არე დო ფოთის მა მარგალურო დომრაგად ვართ ქალბატონ დო მანგარ მარდილი ვორექ თიში მა უი უცხო პლანეტას ვორდი მიჩქუდ მუთუნც ჩქიმ ნინაშა ქუდომრაგადუ სამარგალოს დო. ათე მხრივ მანგარ კატასტროფი მდგომარეობა არე დო ანა გეაბს რმა. თიშა ხო აფიფქრენ თეს დო ათეშ გააზრებაშ მომენტრი არ ზუშმოს მთავარ მაფიფქრენ კათენა ქუგოგებაფუა დო კოჩის. ეშ გარდა მარგალურ ნინაშა მშობელი დურა გადუასოკო ბაღანას ჩქი ჩქუს დურა გადუასოკო მუშენ და ჭიჭინობაშე მიარჩქვანუ ასე ჩქი ჩქმუჭორე მუთუმოს ბრე ნინაშა ურა გადუქუ ითვისენ სურმე ასე ზოგიერთ ოჯახის მარგალიურო რუსულო ინგლისურო იჩიებნა ბაღანა ითვისენს დო ჟირ სულ ნინაშა იჩიებთ ან ვაუჭირს ასე დიდ ასაკის უმოს ძნელი. ასე შენ ბაღანა მიორჩქვანუან ოკო მა მოსხი ოჯახ მიძირ ართ ჩქიმ ნაჩინებრე სახელმწიფო მნიშვნელობაში უნდას მუშენს ნუ აღმასრულებელი ორგანოს ართ-ართის დო საერთოდ ვარე სამარგალიოს ნართ ქართიშ ნარდრე თექ დება თექ ირ დო მარგალიურო იჩიებ წყარცალო. ასე მშობელი ქდაგურუთ ის თი გარემოს ქდაგურუ ქართულო იჩიებ დო სამარგალიოს მით უმეტეს დო თენა ათე ჩქვი მშობლებს მუნწყათ ოკო კომპლექსს სკუალეფ იცო ხოლე დო მშობლექ მინწყენა ათე კომპლექსის მაგალითო ჩქიმ სკუაშა ჩქიმ სკუა მარგალიურო იჩუკო მა თვითონ მიღუთ ეშ კომპლექსს. ხო მოკო მარგალიურო უჩქუდგონ მაგრამ მარგალიურო იჩუკონ თეშ კომპლექსს და უკვე შიებოთ უკული ქიდიგურუანს. უკული ქიდიგურუანს მაგრამ უკვე თი გარემოს კინო სკოლას ქუმოხვადუ სკოლას ვეი მარგალიურ ჩიება ისხის რეპეტიტორებს გმა რეპეტიტორებს მუდგანენებს ნუ სოთინ ვეი თე მარგალიურ ჩიება და ეშ გურშენ უდე შილება ერთად-ერთ სკოლარდას ართ-ართ სკოლარდას სო დგა მარგალიურ ოკო დურა გადუან სკოლებ ბაღანებს შკიჩკუებს და ქართულ ცალო მარგალიურ ოკო დუოგრუათ მარგალიურ ცალო ქართულ ჟირ ხოლო ნინაშა და ბაღანა ითვისენს და ჟირ ხოლოს ითვისენს და შესაბამისო ქიში თვისენს შეისის ხორცებს იავთქვანს ბუნებრივი ითიშო თე მდგომარეობა. ჩემ მოს შემესნებით გადაცემებ ხმა ყვენა მუდგანენები ათე თქვენ ტელევიზიას ხოლო შემესნებით გადაცემებ აღმა მუდგანენი თე ქიგებგენთ მუჭო ასე მიწის იმას თე სიტყვა თოლმანგი. თოლგე ანუ თოლიგე თოლიშ გუგაო თვალის შინი გუგა იგივე. თენ არ დუა ეპითეტ ანუ ჩილო ქომან ჯართიან ზურაგადესია თვითონ მუშმას ხომა სიტყვა არ ესე ხო? თოლიგე, ჩქიმ თოლიგე, ჩქიმ ცხოვრება ვაუწინა, დაახლოებით თი მუდასგერე. ჩქიმ ჩილი შამბე მოკობთქუი ასე, ჩქიმ ჩილ, ჩქიმ ოსურ, ქართული იჩიე აშე ქართული ნინაშარე აღზრდილ დო. მუჯამ ათე მარგალიური შამბე ქიდი ბრჭმა ხოლე ხუჯ გემიბუნუ. ოდო მარგალიურო ქიდი ჩიება. ოდო უკულ მას სოდგან სახელმწიფო მუდებს დაწესებულებებს შა მინიბში სამარგალიას აჩქინ კუნთხους იშენ მონძალიუ თე კომპლექს დო მარაგადუაფუთ ქართულო დო ხუჯის მოგანდ ქართული მუშე იჩიებუქია მარგალიურო მუშე ვარა ვამრაგადუქია. ონი მავწი იშენ განენ ვარია მაჩქინ ნინახია მუშე მეუნჯღორასია ოკო დო აქტიურ მარგალიურ ჩიება ქიდი ბჭყით ასე თითქმის აუცილებელი მუგანეშ გარდა ქართული ვაბრაგადან არტმაჟია ძგმა. ქართული ნინა წუმართო მშვენიერ მარგალიურ ნინა. ჟირ ხოლო ართიანს ითმიებშანს ჩქი იფთხინთ მუჭო ჩქი ნინა მარგალიურ ნინას უღდა სტატუსი დო ადამიან ბუნებრივ ყოველდღიურ მუჭო იფჩიებუთუ თეშ იფჩუათ. ასე აფთიაქის ვაკეთით ჯგვე ექსპერიმენტი. ართ აფთიაქის ქიდი ბრაგადეთ მარგალიურო ოდო ჩვეულებრივ მემემსახურ ჟირ ოპერატორ ჟირ ხოლო გემიზდეშ ვიდეოებ ხოლო მემემსახურ მარგალიურო. იგივე აფთიაქ ანუ შხვა აფთიაქ შაქიმებს შხვა ქსეშა. ოდო მარგალიურო ურაგადო ქართული პასუხენს მარგალიურო ურაგადო ქართული პასუხენს არც უშმო სანარღო თინარე თი თვითონ რა გადის ხოლო გიოხე მუჭო გურ მარგალრე. ოდო ქუდომ რა გადე მარგალიურო მუთუნ მითინ ვაიზღუდენს ტეს. დეშ გურშენ ათე ყოველდღიურობა ჩქითენა პოპულარულია გუნვართინ οκო თე მარგალიურ რაგად ვარე უნჯღორ კომპლექსებ მიმწყათ ოკო. კომპლექსებს მიმწყუთინ ძღმა ჩქი ასე ქართულ წყობე გიბჭყოლიდუან ქართულ ჩქინ სახელმწიფო ნინარე სალიტერატურო ნინარე ქართული კითხულენ წიგნების უმეტესობა ქართული მაქვს ნაკითხერ მარგალიურო არ წიგნი მაი ნაკითხერ გვალიო დო წიგნების უმეტესობა მაქვს ქართული ნაკითხერ სიტ დო მათ. ჩქი ვორდათ ოკო ჯიმალი რომ მუჭო სიტ შინეთეშ დანარჩენ საქართველოს ძღმა არ თუ ვარე ჩქინ კულტურას თი საქართველოს მილენქეთი მძღმა გა გურკმაყოფილი ვარა ხვალე სამარგალიოს ქოძირუნ ქენა მუთმა შონეშ ამიდური შხვა კულტურარე იმერეთის შხვა კულტურა მუდგან ათენა არის საერთო სიმდიდრე. მასე გულურ მთელ ჩქინ სამარგალიოს კუნთხუებს დო მარგალიურ ნივთებს ნამდგას უკვე გამოყენება ვაუღუ ნამდგას შეიძლება ორღვან დო ნამდგას შეიძლება უკვე. ხშირ შემთხვევას მინ ჯარდისა პარენა მინ უბრალოდ ორდუ დო გილმელებუ თენი უთებს პიდული ენქ დო უკვე რეალიზებას ურთუ ხალხის გუოჩინება ფუანქ სამარგალიოს მუჯოხოთ ეკუნთხους დანარჩენ საქართველოს მუჯოხოთ დო რე ქიანან ივთი ნამდღა სამარგალიოს რე გავრცელებურ დო შხვა საქართველოს შხვა სახელჯე ხო ათე ტოპონიმებს ხოლო გებულენთ ათე სახელებს ხოლო გებულენთ დო თაშ თან ხოლმე მნიშვნელოვანი მაგარ შემოშენდა მინ სიტყვა გშელაფირ რე მაგრამ ნივთის ჯოხოთ ეს სახელი მაგალითო აგაფა უძახნა ზოგიერთი ხაზ ოგაფას ოხონალე თენა ჯაშ ოხონალი ხოჯის ნამდღას უსკუანდეს თენა მნიშვნელოვანი დანარჩენ საქართველოს თეს ცოთი მაჯოხო ოგაფა ხვალე ჩქინ მაჯოხო დო შესაბამისო თეს თე ნივთიშ მოძიება მანგარ მნიშვნელოვანი თეს სიტყვაში გაკურცხინაფალო. ჩქი ქართული ნინა არ დგობ ჭყოლადნა ქართული ნინას ხოლო ეშ გარდა პკითხულენ თუ იფჩიებუთუნ მოსიამოვნა დო მიორა ამ მაგალითო მანგარო მიორს ქართული ნინა მარგალურ არანაკლებ მიორს. ჟირ ხოლო მნიშვნელოვანია ჩქიმა ვით ნინა ქომჩქუდას ნებისმიერ ნინა ვაუღ მნიშვნელობა გოდა ხუთ კოჩი იჩიებდას თე ნინაშა ჩქიმა მანგარ სიმდიდრე რე დო ხუთ კოჩშენა მუზმა ანთას ეწოხელი მიჭარეს ეჟდოვით ანთას მარგალეთია დო მუვედ ინტირითია ეჟდოვით ანთას ჩქი ქუორეთ და ითფექ ოფექ იანას თეზმა ანთას კოჩ ვორეთ ო დო საქართველოს მერამდენე ნაწილი ნასუმო შენ ვორეთ ო ნასუმო ნანთხალი ვთქუათ მაგალითო ნანთხალი შენ ვორეთ საქართველოში დო ნანთხალი იჩიებ თე ნინაშა დო შურო ასე მა მიუნს მაღაზიას მომხმარებლები შურო ვარენა მარგალებ დო იჩიებ ნამოჯო მარგალურ ნინა საყვარე ქუმორ ჩქინასია ნატრენცი კო ბრეილ მუნდაში წარმოადგენს ეთნოსი წარმოადგენს ო არა გადე ო დო ვართ უღ დო ჩქი ანა ჩქინო სიმდიდრე რა ანა უჭო მიდინანო. ასე ხოლო თქვა ართი ჰამო ინტერვიუ გელუნა. ნამუთ შურ დო გურს გოიტიბუანა. ქობძირათ ახალ ჟურნალისტიშ მოხაზირებულ სიუჟეტი. ჯგირობუა წენდიხაშე, მა ანა აბულაძე ვორექ. ამ დღა ოფიციალურო ვორექ აკატივის ჟურნალისტიშ ამპლუას, მუთ ჩქიმო შანულოვან გამაგობა რე. მოხიოლ თი ფაქტ ნამდა მაართა რესპოდენტო მავენუ მარგალურ ბირეფიშ რჩქინელ მაბირე იზოლდა ფიფხე. იზოლდა ფიფხე ართართ ოსურპატონ რე ნამდგა სახელმწიფო ანსამბლ ერისიონს დო რუსთავს იბირდუ. თიშ ნაბირა ვითოჟირ მარგალურ ბირაშე სუმ საარქივო საირქიანო ფონდიშ დისკშარე მიშულირი. სამარგალო სქვამი თუთა სქვამ მორთა დო სქვამი დღანა. სქვამი ფაცხა სქვამ ყებური სქვამ ბუკი დო სქვამი ჯღა. თექმულარე სქვამი ცირანა ნამუშიმა სქვამანა. მამი ორსმა სამარგალომა ნანა მუშიმა სქვამანა ნანას ქანგოლ ვაფრომანა. მარდობუას მუგოშინანთ თქვან წკუმა შეხვამლიაფაშ ხიოლშენ ჩქინ ტელევიზიაშე თქვან ხონარიშ მორჩქილიაფა არძას მუჰამუანს. ქიშილებენდა ქომწით თქვან ოდაბადეშე ბაღანობაშე სო ვორეთ ასე დო მუშენ ვორეთი. მუჟავას დებაბდი თექი დიბჭყი გილულა თექ დიბჭყი რაგადი დებაბდი ექიმები ექიმი ჩქიმდიდა დო ჩქიმომა ფერმას მუშენდა. ჩქიმ დიდა თი დროს თი ცალი ექთანი ირდ, მაგრამ ექიმიშ ადგილი უკებუდ დო მითი მობძახდ ექთანც. ესე იგი ექიმ რექია მუშენ და თი დონეშა უჩქდ ჩქიმ დიდას ექიმობა. თიმა გეს ვარდ ჩქიმ წკმა შარა ვარდ მუთუ არ ეთე ცენტრიშა მის შარა დო თიშ ცოთი ვარდ შარა. ხო და ეთექი მშობიარობა სოფელი ხომ დიდ სოფელი ირდ დო მუზმა კომლი დო სოდო ტყას მითახორანდეს ჩქიმ სოფელც. ხო და ჩქიმ დიდაშა ქმიშეს მშობიარო უკვე ქდიჭყანდეს ბაღანას დაბადებას ქდიჭყანდა ქმიშეს ცხენით. თი კოჩ ცხენც გეხეთ დო ხოლო მაჟია ცხენ მოუნ ჩქიმ დიდა კი გიხუნუგო დო მიდეუნკო თეკინთეშ. და ათაში ირო ჩემოდანით ცხენით მთელ სოფელს ჩქიმ დიდა გილეშ დო ეჭოფუნ ბაღანებს. უკვე გესი ქმორთ კულტურა ქმუშელი შარა გონწყეს სინთე ქმორთ იფრი ქმორთ დო უგულ გენათ ჩქენ სოფელქ. და ეთე სკოლა პირველ კლასის მიჩაფთი იმას სოფელი სკოლა ართ. მდგარენ ათაში გედგ ჯაში სკოლა და პირველ კლასშა თე გამშამუნეს დო მანთხა კლასის ვურდი გესი ქმორთუნ. თიმ წკმა უკვე ქდიწყეს მშენებლობა მუშენდა თი გესიშ მუდებ მეურცე ტუნელეფინ თინა ჩქენ სოფელის გვალას მეურც. თევრეში აფხაზეთის საზღვარს ვორეთ დო გესიშ ხვილირ წყართავრეშ ერდ დო მთი კრდეს მეჩ ტუნელის მუშობა. დო თი სოფელს. თქუ დოდგეს ბარაკებს დიდი ჯაშ გრძე უდეებ დო მთელი მუდა საქართველოში რუსეთში ნუ საერთაშორისო მუჭო გიწუვა. საერთიანო მუდა ხალხი ცხოვრენ დო სამუშაშა მოუნდეს პატიმარები ხოლო ირკოში დო ათაქ სკოლა ქდომდგეს თე გესიქ ჩქ. თე სკოლა კაბინეტებით მიღვდეს. ქიმიაში გაკვეთილი მიღვდეს ქიმიაში კაბინეტშა მინიებში დო ცალ-ცალკე კლას ვამღუდეს. პირდაპირ დო მანგარ განათლებული სკოლა მიღვდეს მუმა ფერმას მუშენდ მაგრამ ისა ჯგირ კოჩი მაღალი ართი კოჩიშ ფას ტან უღუდ დო კულტურულ სუფთა მანგარ ჯგირ კოჩი და სოფელის განათლებული კოჩი მუ სკოლა დო მუდა ვარ უმაღლეს ვაფუდ უმაღლეს ჩქიმ დიდას აფუთებულ მაგრამ ჩქიმ მუმად ჟირ უმაღლესთებული აფუნიეს გონდეს ისა ჯგირ კოჩირ ტოლბაში დირდი ხასო დო მანგარ ჯგირ კოჩირ სიტყვაში. ავტორიტეტ უღუდუნ ავტორიტეტ უღუდუნ ფერ კოჩი. მაგრამ ძალიან მუმა მუჭო გიწვა აი ჩქი მუმარდ მანგარ სტროგ ხოლო ვარდ თი სალ კოჩირ ტუდეს თი ორანიას ხუანან ხო თი ხოლო რიდ მიღდეს ბაღანებ არა ჩქიმ ცხოვრებას ჩქი მუმას დღას უღაჭალე ჩქიმდა და დღას ხევა მუგამნა მაგრამ გამნიშ დო უკვე მორიდება მიღდეს ბაღანებ თიშნერ აფუდ ოჯახის თიშნერ აფუდ გენწყი. ჩქი თინა ხოლო მიჩქნა მუჭო თქვან დიდას ჭყოლობუ არე მარგალურ ბირა თაშ გიორდეს. ჩქიმ დიდას უჩქეთ ჩონგური მიღდეს უდეს გიტარა ხოლო მიღდეს მაგრამ მა უმოსო თე ჩონგურიში მუდა მოკოდ დოგურაფა დო ჩქიმ დიდას უზი ქდმოგურე თე ჩონგურ მაგ დო ჩქიმ დიდა ქდმოგურო თენა ქოპატნია მი არძაშუმოს ძნელი დ ჩონგურ საერთოდ. მიოგამალო ფანდური უკულ საორკესტრო ჩონგურებ დო ფანდურებ მუშართ მაგრამ არძაშუმო ძნელი ჩონგურ. მუშენდა ათაშ ხო გორთილე ხმეფი. მაგალითად პიანინოს ხო უჩა მუდეფი კლავიშები უჩე კლავიშები ეთი უჩა კლავი თენებ მუთუ ვაუხ ჩონგურს. მუჭო სკრიპკას მიოგანქ მუდათ სმენათն ათე ჩქილუათն თეშრე ჩონგური. სკან მუდათ ოკო მიოგე. აკაბურცხაქ თის ვარენო, აი წერტილ სოდერენ თექ ვეგედვი ხედა, ჭურჭულია სოდერენ თექ ვეგედ ხედა. თინა თი წუთი შხვა ხმარე უკვე. ვემგაგინე წესიორო. დო ათენაშ პროფესიონალურო ათენაშ ჯგირო დებუფლიკო თე ჩონგურზნშე ოდაფე მიღვდეს დო თექ მithოხედ დო თეს შქიმო ბგურაფლენდი დო ქდი ბგურე ჯგირო. უკული სკოლაში გუნდის ვოკათდით რაიონში რო პირველ ადგილს ებჭოფუნდით ისა ჯგირ მობირებდეს ჩქიმ ძღმა ძღაბები. ხო და სკოლაში უკული გეფთხი ეჯ ოთხ წანერ ვორ გეფთხინ დო ჩქიმი მეუღლე ჩქიმ ქომონჯი თაქ მუშენდ გესის. გესის მუშენდ დო მათი მა კულტურაში უდეს ქდმორინეს სამხატვრო ხელმძღვანელო. დო რაიონს მიღუდ ურთიერთობა და ოსურეფიში გუნდირდ მაფშალია მურთას სიმინტია მურმან ქარდავა თენეფირ თეშ ხელმძღვანელი დო თაქ ვორდ მახოლო. დო საგუნდოს სოდე გურაფლენდეს თბილისისն დაუშვა წალენჯიხას თექ მითინ ქოგურაფლენდ და სადიპლომო ათაქ ოკო აბარკო წალენჯიხას. თაქი ანსამბლის კმა იდირიჟორკო უკვე და ათე დირიჟორობად მუჭემ დირიჟორენდენ თიშ მიხედვით თექ ჩაუთვალენდეს თეს. დო ათაქ მორთ არ ლექტორქ მერი მესარკიშვილი დო მათე ანსამბლის იბიბრქ დო მუეწონ თეს დო თექ მიძუ სიავა 20%-ია ქმორთია ჩქინ წმა დო ჩაბარია. მიდართ, მაგრამ თიმა ქოიჩქას თიმა გოშქურ ვარ ასე ვამოშქურ ეშა ფარა ვაიღო და მუდგან იჭიერდნენ იშენ ინგოჭკრანდეს პირდი ხაზ თექ ჩქიმიშ მედის ირკოს ფარა. ფარა დო ვარა კოჩო კოჩი დო ვართ კოჩბუნ თექ მაიშენდო ვართ ფარა მიღუთ ხვალე ჩქიმ ქომონჯგერთ გალე გამოცდებს ვაბარენდი. ხო და გემნორთი და თეღოსურ ქომჭანუ მაგრამ აქ თიზმა კომისიაში ხალხ მკოხე მუს გიჭარონ ცუნ ქოიჩქუნო მა ინას ეგებ თავრე ჩახვიათ ფარას იბღანდი უნჩქ და მა ფარა ვამღუთ თეშ ქიმობთ ქიმებთ. ხო და მად მუდებ მიღუთ ქებისი გელებ ოქროს მედალი ხოლო მიღუთ მუდომ ფესტივალებს გამარჯვებულის მუდებ მიღუთ დო ქიმერთინ შემამოწმეზო ხუთი ვემიბღიკო ბირაშენი თიმა всё ქულა ვამობაღდ და უკვე ინოჭკრილი ვართ. თეზმა ქიბიბრი თეზმა ქიჩქიმ საჩუ მუდებს გაჯინეს თაქ მუთუ მუდებ ვორდი. დიპლომები მედალები იფრენც მაგრამ თენა ათაშ განშე ქიმგოდეს დო ოთხიანია მიწეს დო გურქინო მიელიშო და გმირ გალე მოწყენილი. მოყვიღვინაფილი. ხო და ჩქიმ ქომონჯიქ მიწო ისა მურენია და ოთხიან დომჭარეს მაგნთი იმა ათაშ გენკმორთინოდ იშო ქინმოოთ. ხან ასე ქიმნობლიშონ გამწოცუ ხალხი მოამბერენია მუდავა ქომონჩხუ პენსია გალევა ჩქიმოსურს ბირაშ მე ნუ თუ ვაუჩქინია დო მუ შეუჯარესია ოთხიანი. ის მახან ლექტორ მოურს თუ დო რექტორი ჟიშე დო რა მურენია თაკ მოამბერენია და ქომონჩხუ პენსია ჩქიმოსურს შეუჯარესია ოთხი. ხანი ე კოჩიქ თიშნე ჯგირ კოჩი თინა ვასილ მთვარაძე დო გემნომუნეს იშო კნე დო ჩქიმ ხომან გემნიუნეს დო ასე ქიბირია ქიბიბრი ენაინა დო ე კოჩიქ უწოვ მთე ვასოქ თენავა ჯგირ მომღერალენია მაგრამ ქომონჯი ათაშაფასენძნჯენ ართ ქულა ქომონჯის გაჩუქიდია დო ხუთიან დო უჭარიდია დო დომჭარეს ხუთიან. დო უკულ იშო ჩემ რიცხვი დო თენა გუათე. თეშ უკულ ჟირბაღანე პუნდუ ძღაბი ბოში. უკული თინა დასწრებული რდუ დო თექ მანგარო მიჭირთ, მაგრამ იშენ გუათე დო უკულ თეატრალური ინსტიტუტის ჩუაბარ კულტურულ საგანმანათლებლოს თასჯოხოდ ფაკულტეტის. და ეგ დაუსწრებელი რდუ დო თენა ხოლე გუათე დო მიაუნეთ მივაუნ, მაგრამ ეთ ეგ მუჟამ ტექნიკუმს გურაფლენდინ თიმ წგმა ართი მომღერალი არაჩვეულებრივი. ჯგირ მაბირა ანა ბაჯიაშვილი ასე მაჟია ჰამლეტ გუნაშვილის უზახნა თინა ეთინა ქმორ ჩქიმდა მთექ მუდარდეს დაპატიჟებული გუნდიში ხალხი. სოდე დირიჟორონდითუნ და ეთი თექმა იბიბ მოწაფენ ჭკუას ეცია გმოცხადებული აფუნია მოდავა კონკურსია მიდგა მიღენცია მონაწილეობას ერისიონს ოკო მიღანია ართი ოსური. თაკ მუზმა ოსურებში ამოწმეს ენა ინა და ბოლოს ქიმერფთ მა. ესე იგი თე ჟანიჟოვით რომ სუმენე ოსურში ართ კაკალიას მონოჩქე ჩონგურიშ მეგამა ჩქიმ მეტის დო ათე ჩონგურ გმოდორთ თექ დო მემღეს ერისიონს სუმწანას თექ უორდ ერისიონს. იავნანას ხოლო ჩემ რიცხვი დო ომარ კელაპტრის დოღურუნ თიშ უკვე კელაპტარი დო თიშ უკვე მოούλუ კელაპტარ ენა მუზმა ეჯდოხუთ წანას ტელევიზია პირველ არხიში ანსამბლ ორდი დო ხელფასები ფრელ თექ მარზენდეს ტელევიზია. უკვე შენგელია ქმორთ უნჩაშონ მა ვამკონია ე ანსამბლებია ე მუსიკალურ ჯგუფებია დო იშო გომტეს. უკულ გემნაწილით ე კელაპტარი ტრიო სუმი ძღაბები კელაპტარი ხუთი ბოშები კვინტეტი ურმული დო ოთხი ოსური კესანე ლელა თათარაიძე მარინა გიორგაძე რუსუდან ჯოჯუა დო მა ენა ჟირიანთას ჟირწანას დო თიშ უკულ კესანე ვორეთ ირიართო. მაგრამ სოთინ ქუდომძახნა მაგათო ამ დღარ დღაშა მაგრამ დავუშვათ კელაპტარ ვარო მithის დესაჭირდა თი ხუთ კოჩი სუმ თევრეშე ხუთ და აკიფშაყარ კელაპტარ ვორეთ. ინას ვაკო ჩქენ ვართ მეცადინება მოგ ატვინცრე უკვე. კოდის ცალო მიშაძე სიმღერები. ჩონგურქ გინირთ თქვან მაალეთ დო ბაღანობაშე ჩონგურ ტყუმა გიღუდეს ურთიერთობა ნენა უკვე ქომწით, მაგრამ მარგალურ ჩონგურიშ მუშობურებშე ქიმეჩუათი დო მუ გინორთუ მარგალურ ჩონგურს ფანდურ წყუმა. ათე ჩონგურ მაგიძენგათ ჩონგური სამარგალო დო გურია. საერთოდ. ასე თენარ სქან კითხვარე ჩქიმი მუჭო გიწუა პროფესიონალურ კითხვა. ათენას ასე მიდგას მუსიკა ესმებ დო მიდგას ნოტებ ესმებ დო მიდან თიშმეთ თეს ვაგეგენც. მუშენდა დანაყოფებით რე, მაგალითო რე ნახევარი ტონი დო რე მოდა გვერდი ტონი დო ართი ტონი. ეთი გვერდი ტონი მურდუნ თინა ხალხური რწოხოლე ფანდური, ხალხურ ფანდურს უძახდეს დო ეთინა ვაუღუდუ. ფანდურც და ეთე დეტონაცია ჯოხო მუსიკალურო, ეთი გვერდი ტონიც იბირდი, მაგრამ ეთნა ფანდურც ვეგაჭოფეთ, მუშენ და ეთი ხმა ვაუღუდ. ხადო ათე ფანდური გორთ კირილე ვაშაკიძე თიქ დო ეთი კლავიშებ პიანინოში უჩა კლავიშებ ხომ ქო პიანინოს. ათენა ფანდურც ქიმოუძინ დო საორკესტრო ფანდურო გინირთ. მაგრამ ჩონგურ მუშნერე ჩონგურ დანაყოფ ვაუღუდო ფანდურც უღ სუმ სიმი. ჩონგურც უღ ოთხი სიმი. ეთი სიმი, ეთი არც სიმ შკადი ხაშა ხო ინურცუნ, ეთი ზილც უძახნა. ეთინა კვინტა, მუსიკალურო რე კვინტა, ჯოხო ეთის კვინტას მიოგანცն თინა ფანდურ შხვანერო რე, ჩონგურ შხვანერო რე. უკულ მარგალურ სიმღერები არძა ჩონგურც ოკო გიობირე დო ჩონგური სიმღერა რე. ენა ოთხ სიმიანნე, ოთხ ხმოვანება რე დო ინა სუმ სიმიანნე თი ფანდური. ფანდური რე უმოსო კახური დო თევრენ სიმღერების გიობირე. ჩონგური რე მარგალურ დო გურიაში გიობირე. მა მაგალითო ოლიმპიადას ვორდი ჩქ ხო დო ოთარ თაქთაქიშვილი თიმაიანი კომპოზიტორი დო კულტურაში მინისტრი დო ფანდურს გიობირან მარგალურ სიმღერას დო გეშეღიშო. სია ასე ვათ ათე სიმღერა ვათ ჩონგურც გიობირია მიწუ. სი მარგალურ სიმღერას მუშე გიობირანქია ფანდურც. ფანდურ ვარენია მარგალების ჩონგურ დო ჩონგურც გუაკეთით დო იკოჩი ხეს გმაჯუნ დო ქომხუტოლო ათნარენია ნამდვილი. დო ასე მუჭო გიწუა პროფესიონალურო თაშ გეინწყი. ხადო კუთხის მიხედვით კუნთხუშ მიხედვით ჩონგური თავრენნე, ფანდურ თევრენნე. მაგრამ თი ფანდურ უკვე გეგნაკეთეს. ხო ვთქვი და ასე ორკესტრი რე, მაგალითო ორკესტრში კელაპტარს მიღდეს ფანდური თი მუდგა ვარდუ ეთი ქრომატულ მუდებს გევრინეს კლავიშებს თი ჯოხო ქრომატული. უკვე. მუჭო მუ პიანინოშა მეიგამ კლასიკურ სიმღერებ დო მუთე ქრომატულ ფანდურშა. მთელ ტონ დო გვერდი ტონი დო ართი ტონს სიფანდურ ეჭოფუნს. უგულ თეშა მიშოვურ საორკესტრო ჩონგური. ასე საორკესტრო ჩონგურ მუშენ ჯოხო საორკესტრო ჩონგური სუმ სიმიანი. დო ჩქენ ხალხურ ჩონგური ოთხ სიმიანი. თი საორკესტრო ჩონგური ბანიშ ფანდური. ათენებ მიშელი მუდაშა ჭუნირი ბანიშ კონტრაბასი და ათე ორკესტრი შექმნუ დო ათენა ქიმინ კირილევეშა გიძექ, მაგრამ მარგალურ სიმღერები ანსამბლ რუსტავ კელაპტარ მუთ ქორენ თენა არძა ინოჭარიმა ჩონგურწკმა. მუშენდა ეთი ჩონგურს უღდო რე მაგალითო სიმღერებ, მაგალითო ნანა ბელქანიაშ თოლიგე. მახოლომაპ ნაბირად თინა ჩონგურშა ვეგიბირე. თიცალი ჭარილე ეთი ტონალობებ თის მუთ გაუღუნ თინა ჩონგურს ვაუღ თი ტონალობა. მიჩქუნა მუჭო მარგალურ ბირებს მუშობრა გურიშ ჭუა დო სერდან უღუ თქვა ხოლო თქვით თენა დო თქვა მუს გინაფლენთ მუჟამსით მარგალურო იბირთი. საზღვარგარეთ ვარე საზღვარს გალერექნ თიმა ხომ გამშოვი საქორთუოშა. თიმა გურ ხომ შვანერ მა მაგალითად ეშ ვორდი. მუზმა ხანც ვორდ არ თუ თათ ვორდი ჯერ თუ თათ უკულთეში ქიგვობიჯგვანთ კუჩხის თქვენ ქიანას. ჩქიმ ქიანას დო გურ შვანერ მაფოთ. დაუშვათ თბილისის ქართის ვორდინ თიმა ხომ იფში სამარგალოშა. მუჟა მუშებლენ სამარგალოშა დო გურ შვანერ მაფოთ. ეთი ბირა ხოლო. იბირბდით ხომ ქართულ სიმღერეფირ გოკონდა საზღვარგარეთის სიმღერეფირ ხალხურ სიმღერებს ხო იბირბდით. თიმა და ათე მარგალურ სიმღერას ქდიბჭყანი დო თიმა გური მუჭო გიწუა. ინძგერ შვანერო. ინძგერ შვანერო. თიმა იფრელ წარმოდგინა ჩქიმ თოლი წოხლემის ჩქიმ სოფელი ჩქიმ გვალა ჩქიმ ბაღანობა ჩქიმ დიდა მუმა. ეთე იფრელ ათაშა კინოშ ფირ გოუტუენ თეში თოლი წოხლი აწომირთ. თუ ეთინარ ჩქიმ გურიში ჰამო აი გურიში მუჭო გიწუა მარძღაფალი. დო მაჯინეებშა ხოლო თიშ გურშენ მეურს ალბათ თქვა ნაბირა ჰამო. ხო, გურით იბირქნ თიშენ. გურით ვარენ სიბები ჩქი ართ მომღერა მაბირეპუნდეს. გურით ვებირდ დო ხმა გადასარი უღუ დო ომარ უწენდ. სია გურით ვებირქია. გურით ვებირქია სიდო გურშა გინიხ თინა თეშკებირია დო უმოს შვანერიენია თეშრე. მათი მარგალურ სიმღერათ ჰამო მუჭო გურც მაფუნ თეშ მოკო გინოფჩე. ჩქი სალონიკის ვორდით საბერძნეთის დო თექ შეფხვადით ტოლვილებ წკმა მიღდეს ეგ ემიგრანტებ წკმა სიმღერად მა მარგალური ბირა ქდიბჭყი დო მთელი დარბაზის გვერდ ინგარდ. ეთი მა ქიმეფხვად მიდგა ინგარდ თინა არძა მარგალირთ. თქვა ნაბირა მარგალურ ბირეფ მოწონს ირკოჩის მიდგას მარგალურ ნინა ვარჩკილენ თინეს ხოლო დო მუს გინაფლენთ მუჟამსე თეშ მადიდა ოროფა მერუნა მაჯინეებშე მარჩქილეებშე დო კათაშენ. საზღვარგარეთ იბი ასე ხომ ჩქი გასტროლებში ანუ ეგ ასე საფრანგეთის მაგალითო გებჭოფათ მითინც ვარჩქილე თქენ სიმღერებთ ეგ. დო მუჭო მირჩქილენათ ეგ. ართ-ერთი თავშესაფა ათე მუდეფი უმინჯური მუჭო გიწუა უმინჯურ კათაში უდეშე მოუნაფილ ხალხი ჩქენ სიმღერებს ურჩქილენა და ართოს სურს მუდა გეუჭობ ჩქენი ისა ათე გიმაჭარილ მაფნა გიმე სიმღერები თენა და ათენა ქსეროქს გეგმემღიდია დო ჩქი ვთქვით ვითე ქსეროქს მუშოგონია თე ოსურცია დო ნინა ვაგარჩქილენია მუთუნია ხან მავა გურცია მუსიკა მარჩქილენია დო ათე თქვანია გამომეტყველებათია თქვანი პიჯიშ მოძრაობათია ჩქ თარგმან მამკონანია მუსუთი ჩიებუთუ იფრე მიჩქნანია მიძეს ათენა თე ოსურ. ესე იგი ეთინას გმობხანტნთ თინა მუდარენო უნგარალი სიმღერა არენო თინა მუჭო გიწუა სახიოლო სიმღერა არენო თინა ათე კამპანიას იბირქო ვარ კონცერტის იბირქო სოდგა იბირქ მუ სტილის სიმღერა არენ. ეთიშ მიხედვით თის გებულენც მიდგა ნინა ვაუჩდე. მიჩქუნა მუჭო წენდიხაშ ოსხუნურ მოქალაქე ზოჯუნთინ დო საფრანგეთის ოსხუნურ მოქალაქე ხოლო ზოჯუნთ ართ-ართ ნოღაშინ. წენდიხაშ ვამკვირა ენა ვარე გასაკვირ ჩქინო, მაგრამ ათე საფრანგეთის ამბეებ ქიმეჩუათინ. მიწვეული ვორდით საფრანგეთის ფესტივალს ეს ჯოხოდ მაისიში ყვავილობა. მესიში ყვავილობა თემ ფესტივალს. თექ მონაწილენდეს ქიედ ართე ეჯდოხუთ სხვადასხვა სახელმწიფო. დო ჩქ ხვალე ოთხ ვორდი დო თე თითო სახელმწიფოს ქორდართ ეჯდოვითი ეჩი თე ხალხ ბრელდეს დო ჩქ ხვალე ოთხ ვორდი და ართი ჩქენ მიდგას მეპუნდით ჩქენ უნჭაში. ასე მუჭორთენა. იჭყაფუ და ჯვეშო უჩქუდეს რა იჩქუნ პარადის უძახდი დო გშებშით ნათაშ მთელ მონაწილეებ ირკო ჩმიშ მუშუშ ქიანაშ მუდაფი უკებდეს მუშუშ ქიანაშ დროშა უკებდეს წარწერა უკებდეს დო მერია იწოხლე მიკორთიკო ოკო. ხო დო თე იწოხოლე ჩუატარით კონცერტი. ცალკე დო ათე მერიაში უნჩაშის მუეწონით დო ათენას თეშარ ბრძანება მეუჩამ ხო მეურც ასეთე პარადიშ ხალხი კოლონა მეურცუნ ათენას შა უბრძანებ გაჩერდითია ათე ოთხოსურქ მოურცია ჩქენ წოხლენ იმავა დო ჩქ მუჩეს ხვალე უფლება მივაკნიტკო მერიას დო ქიბიბრიტკონ. ჩქ თე ეკი ლელა თათარაიძეს გარმონცკმა საცეკვაოდ დო თუ შურ სიმღერა ქიბიბრით დო თე გეთოუ დო თიშ უკულ გეგრძელიშო. უკულ თენაშ უკულ ქომჩეს ხვალე კონცერტში ვატარიტკო მთელი სერც. უკულ ქომჩეს ინაჭარალ სტუდია. ქინვოჭარიტკო დისკი თეში დო ბოლოს თენა ქომჩეს ინა ქომჩეს დო თე მთლიან ჩქენ კონცერტის ზუდჩებულიშა მითინც ვაღუდ. ჩქენ მეტის დო თეს მერი ოსრუდ დო გეგნოჭყვი თენარ ჟანა დარკის სოფელ დომღემ. დომრემც უძახნათ ეს ფრანგულო. ხო და ეთი სოფელ სოდე დებად ჟანა დარკი ქენ თექ პირველ თე მედალი ჟანა დარკის მეჩეს დო მა ჟარნეჩ დო ვითი ჩქნირდ. ასე მუ წყუნც კი მუდაოფე მეჩამა თეჩ მა ჟარნეჩ დო ვითა დ ჩქენ. და თქვა ოთხ ხოლოს ოთხ ხოლოს ქომჩეს თენასა მა ასე საფრანგეთის მაგალითო წოხლე მოწვევები ვარა მუთუნინ ასე ხოლო თეს გუოძირანქან ხელათ მიტენა მოქა თისალ დიდ პატიისენა დო. მარა ჩქიმ რა ჩქიმი რაიონიში მოქალა მუდავორექ მა ოსხუნურ მოქალაქე ოსხუნური ადამიანი თინა იშენ მისხუნ თიშა. ანსამბლ ერისიონს ანსამბლ რუსთავს ვითოჟურ სიმღერა ინუოჭარი მარგალურ დო ვითოჟი ობირეშ ინუოჭარ ანსამბლ რუსთავის დო სუმ ობირეშ მსოფლიოს მურე ჯოხონ. საირქიანოში მუდასრე დისკის ოქროს დისკი რე თექ დო თექრე ინ სუმ თეგ ინოღალი. მარგალურ ვაგიორქო მას სისა ტურა დო თეში ღბალი. ათე სუმ სიმღერა რე თეგ ინოღალი ოქროს დისკიშა. რუსთავის ნაბი, რუსთავწკმა ნაბირა. თიშ უკულ აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლის მოწვეული ვორდი, მიპატიჟებული ვორდი, კელაპტარსი შენ ვორდი და ასე კესანეს ორექ. ხო და ღირსების ორდენ მაქვს მიღებული, ორი ჟრიანთა შვიდ წანას წანაში სასახელოს გუა. ჯოგიძე წლის საუკეთესო ადამიანი, მუჭოთ თეშნერ ფორმატირ წლის საუკეთესო ადამიანი წანაში სახელუან სკუა, თენა ჟრიანთა შქვითის. რა ქვია, მწერალთა კავშირქ მუჩუ კულტურის ამაგდარის წოდება. მუ მიჩქმა ქიანაშ მიღ ზუგდიდშე ჯილდო მიღუ, ღირსების ორდენი მიღუ, მუთუ ჯილდო ხო არსებენ არძა მიღუ, მაგრამ ათენაშ უმოს არძაშ უმოში ჩქიმ ქონებარე ჩქიმ ხალხის ოროფა. ეთი სოდგა მეულდო ხალხის უყორ ნედა ათენა ქოგორლუაბ და მარგალური მუშმაჯგრათ იბირქ სან ჰამო ხონარს ქოგობლუაბ და ათენა ჩქიმ დიდ საჩუქარი. ჩქი ხოლო ფიქრენთ მუჭო თქვან არძა მენჭირინაფა ჩქინ სამარგალოში და მარგალურ ნინაშ მენჭირინაფარე და ქვერსე მარდის მუგოშინან. კი ბატონო, მარგალურ ნინაშ გურშენ მართქვან ჩქენ მარგალურ ნინარე არაჩვეულებრივ ნინა, ათე ნინა გვადინას ოკო. მის მარგალურ სიმღერა ოკო, მის მარგალურ რაგადი ოკო, მა არძა მით სამარგალოს ცხოვრენცენ თინებს მიმართენ ბაღანებს ეჩიან მარგალურო. უდეს ქართულც სკოლას ხოლო იგურუანა ბაღანებს, სკოლაშა მიდურხო ხომ ქართულ ქორე. მარგალურ მუჟან ბაღანებს ეჩიებუკუნ თიმა დღას მარგალურ ვადინ. დღას მარგალურ სიმღერა ვადინ. ენა ბაღანებს ვადერეგი და ჩქიმი ხანაში არძა დოღური შო მიდოურცუ დო დოსკდ სიმღერა მუჭო უცხოელც ვარჩქილეს სკან სიმღერან თეშ ქორთუს ხოლო ვარჩქილედასი ეთენა დო თიშ გურშენ ვემოდინუათ ოკო მარგალურ რაგა თქვან სქუალეფ მუჭო თქვითინ ქართიშ ნარდრენა მარა მარგალურ უჩქნა მუშენ და ჩქიმ სქუალეფ მაირო გილაპუნ სოფელშა. თა აქი მარგალურზო მუჭო მამიჩქენ თეს უჩქ მარა ჩქიმ მოთალებს არ ჩქილენა მარა თინა ჩქიმ მუდავარე. ჩქიმ მოვალეობა ჩქიმ სქუალეფ ქ იგურე ისყოდო. ინა ჩქიმ სქუალეფიშ მოვალეობა მის სქუალეფ ქდაგურუან მარგალური. ირო ურაგად მა მოთალებ ხოლო გილაპუნ მადო ჩქიმ უნჩაშ მოთალებს უჩქნა მარგალურ მარა ასე საფრანგეთის ცხოვრენა და ეთეკ ცხოვრენან თინებს მარგალურ ვარ ქართული მუთუჩქნა ჯგერონთის მუდანკმა თის ვოცადე ქართული გაგაჭყორდანი ვარა ასე მარგალურ თინებ ექ მითი ვადაგორუანს მარა ქმოულან. პირველ რიგის მოპუნ სამარგალოშა მუშენ და ეთე თი ქოძირან მუკუთხე მუშნერი სტუმარიშ მიღება მიჩქნა მუშნერი ოჭკუმალებ მუშნერ მიღუნა იფრე განსხვავებული კუნთხუ მიღუნა თინა ჩქი მოთალებ და სოვრეშე მოულა სოვრეშე მოულა და ჯინჯი უდე უჩქდანი ოკო ჩქი მოდაბადე. ათეს ვოცადე ოდო შურ მიდგნდო დობღურუ გუნუგუ უფქიმნა ჩქიმ ბირებ დოსკდ. მიარე წანას დოირინდან ჯგირო დო ჯამრთეო, მაგრამ თქვათ იშმად და საქვარ გაფნა უკვე კეთებულ მარგალ ვრნინაშო ნამ და ენა მომავალ აუცილებელი რომ გინაჩამუ თაობებს და ხო და მოხონო საქმე. ხოლო მომაგონ გიჩქუნო საერთოდ ათე მარგალურ სიმღერებს მიდგა იბირძნ ეთინებს მოკო ბრელს გუაფრთხილენ. მათ იცა სიმღერა მაქ მუნარჩქილებ ეთეკ მარგალურ სიტყვები შეცდომად მუდა იბირა. ანსამბლი რუსთავის მა ანზორ ერქომაიშვილი ართ სიმღერას ვენაჭარანთ მა ვაფკითხე კონთეში. ჩანაწერებს მომორჩქილუან და სწორ მარგალურით გეშმოჭარაფუან და თეშ ობირაფუან. ა მაგალითო სიმღერა არე. ჩქიმ გურიში მაჭირხოლი შხვაშ ქიანაშა ვაფურინა ხომ ქორე? ჩილამურით ეფშა გური ათაში იბირა აშ ვარ ჩილამურით გურმაფ ეფშა ვამომწამალუარინა. სწორ ხომ ქორე ასეთენა მართალი. ხა არძაც ქდეკვირანი ქეშეკითხან მიდგას მარგალურ უჩქუნ და ეთეშ იბირან შეცდომით ვებირან მარგალურ სიმღერა. ვადამახინჯან. სანარღოთ მა ხოლო თაშ მიჩხუ დო არძა ჩქიმ მახანებ ხოლო თაშ იბირა მუჭო ჩილამურით ეფშა გური არა. არა არა მიდგას მარგალურ არ ჩქილენ ქოთქვი ასე ჩილამურით ეფშა გურ მაგრამ მუ ეფშა გური. ჩილამურით გურმაფ ეფშა ვამომწამალუარინა. სქან გურშენია გურმაფუნია ჩილამურით ეფშა დო ვამომწამალუა აქ შინაარს ხო ქორდას. ეთინა არ ვარე ჩილამურით ეფშა გურ ვამომ ანა ვარე სწორი. დო ბრელ სიმღერა ბირებს ოჭირთენა ეცალი. ვეშილებ ეთაშ. არძა ოკო ქდი ბრელ მარგალი ხოლო მიძირ მა. მაგალითო რე სიმღერები სისატყურ არე ვაგიორქოს ვებირა სწორაც. ხადო მაუკლ მუდას მიზახნა სია ვარ თინა ოკო ი და მარგალურ სიმღერა ოკო იბირას მარგალურ სწორ ნინათ. მართალი ვარა მორთებ ხოლო უკულ არასწორო ქიდი გუგვანათეს დო მათ ასე იბგურუა ჯვეშ მარგალურ სიტყვებს ასე ხოლო. იბგურუა ვარა თენა იშო გაჭყორდო შეცდომით ქიბირქნ დავიწყება. ხო ბატონო. თქვა მუჭოთ ოსურ პატონ ნამდგას უორს მუშ ოდაბადე, უორს მარგალურ ნინა, მარგალურ ბირაშ პოპულარიზაციას მთელ ქიანას ორთუნ. თქვამდე საინტერესო რო თიშ გაგება სო ორწყეთ მარგალურ ნინაშ პრობლემას. მარგალურ ნინაშ პრობლემას მა ვორწყექ ბრელი მუჭო გიწუა დიდი ოჯახის. დიდი ოჯახის სოდე. მა მაგალითო ასე სოფელშა გამშურქუნ მა ართ მარგალის უდეშა გემნოფთი და ბაღანებს ვაუჩქიდეს მარგალური. ვაიმე გამოდი შვილო და მაიმე ესა და ვაიმე ისა. ენა ვეშილებე. მარგალურ ოკო იჩიას უკულ ხო რენ რაიონებ მაგალითო. აბაშას მაგალითო. ხომ გორე სამარგალო. უჭირათ ეგ ხოლმე მარგალურ ჩიება. ვეჩიებნა მარგალურო. სოდე სიასე კახეთის დო მთევრეშე მა მითინც ვადვავალენ დო გურიას მითინც ვემებ ჭანგიშმდას სამარგალოს რაიონს ირდიხას ბაღანებს ოკო დაგურუან მარგალურ ოჯახებს დაგურუანი ოკო ბაღანებს ბაღანობაში მუჟამ სიქდი ჭღანქ მარგალურ ჩიებას ნთიმა სკოლას ქართულს დი გურუანა ბაღანებ დო მარგალურ არ ჩქენუნა. ათე თუ დო მუჭო გიჭვათი სარჩული მუჯოხო თეი სარჩული ოჯახი. ოჯახის მუჟამ ბაღანას მარგალურ ჩიება არ ჩქილე გალე ჩიება მარგალურ არ ჩქილე ქდაგურუან ქუგითის მუგაჭყოლიდუან სკომზი მა მუზმაწანარე ქართი ფსხურენქ მაგრამ მარგალურ დღას ვაგობჭყოლა დო ვარ გმაჭყოლ მუშენ და სოფელს იბგურე მარგალურ. ვართ მარგალობა გიდინ უაფ ვართ მარგალობა დო ვართ მარგალურ სიმღერა. მა მოამაყ ოცკვაფალო მიმოშტენა მა. გახარებედან. მუს მიწინდით ჩქინ ტელევიზიაშე აკატივიშე თქვან აზრით ქორენ ოთენა დიდ შანულობაში ამბე მუჭო სამარგალოს მარგალურ ტელევიზია არსებენდასი დო მუჭო ფიქრენთ მუს უწინდით ჩქინ მაჯინეებს ქუჯინანიო თუ არ ჩქენ მაჯინებს ის უჯინე გუჯინან თეს დო ხვალე მუვარ ბაღანებ ხოლო ჯინუან დო თი ეთი შხვა კუნთხეშ მოუნაფილი მოჭყუდვებუნა დო თინები არძა უჯინუან თის ეთევრეშე დი გურუანა მარგალურც. მარგალურ ოჯახ გოგო დო სამარგალოშა გამუნდა მარგალურ ხოლო ოკო გიჩქდას დო დი გურუე ოკო. უჯინან მარგალურში ბირაში ჩქილა გოგო და მარგალურ რაგადი ჩქილა ხო ოკო გოკოდას. დო მუჭო გიწუა წმე გილინდანი ეხა. მარგალურ დუიგურუაბდან ხალხშა დო ინტერეს მეიჩამდანი მარგალურიში დო დიდი მარდის გინგოგან თეშენ მასით აქ ათა გივღო ხეკ დო მარგალურო მოჩიება. დღას მა მარგალურ ათაშ გამჭირდე დო მამჩქ მუდგარენ ემოციას ვორექ გიგოხენა ემოციას მუდგარენ სასწაული დო თენა მართარე მაგრამ მაოშაშა ხო ეგ მომთმდას. ჰამენ ჰამენ. ხო. მუთუნიშ რა გათხოვა გოკონა ჩქინ სამარგალოშა და მარგალეფშა. მარგალეფს ის უწენქ ოროფა ხომ ქოიშქმურენ ოროფარე უდეს ძეკვენც უწენ ამ უდეს მუნოდგენ თეშ ოროფა თიცალია ათე ჩქენ ქიანათ ის ირთუ. ოროფა ვაიღუ და მუთუნ ვარე. სოთინ ვართ ოჯახის. მიორთ მარგალეფი მიორთენ თიშენ ირო გიბირთენ დო ართი ოროფაშ ლექსის მარგალეფს გევკითხენქ. მუ მიზეზ რენ ვამიჩქუ დო თოლს ვამიღუ სერით ლური ქოგიჩქდა მუს მაწვალე ქომ საშველმა სიუბედური სქანი უძირაფუობად ბღურუქ მეწუხებუ გური დღას უბადო ვაიქიმინდო ირო გიქიმინო ჯგირი. სქანი ჯავრი დღურუქუნი მუმოხვარმა უბედურსუ სქანდე გურიშ გონებაქ გომიჩქინო ჭლექი გურცუ მასი ვამიორქიანი თენა ვანა ვამიწუა იშენ ქორექ შელასილ დო გვალო ვეშომლასა ჭკუა ტანო ჭანდარ პიჯო ვარდი მა ვამიძირ სქანი ჯგუა. მაგრამ მარა ათენა თიცალი მარგალურ თის ოკათ მუდგარენი ჯვეშ მარგალურ სიტყვებ ვაკათ. მარა იშენ მარგალურ მიშლერს რეთენა. ენა ჩქიმ დიდაგ დო მოგურო დო მამის მიშლერს ρε. ანუ ჯვეშ ჯვეშ ლერსი ρε ხო. საოროფო ოსურპატონ ზოჯუნთ ირიათო ოროფათ დოირინუდან დო ჩქინ მარგალურ ნინაშო სამარგალოშო თეშ მადიდა საქვარ უკვე კეთებულ გაფნან თენა ჩქინო მორთებშო ბრეიშანენს მიორთ მანგარო და წიმი ულას გიზალანთ მთელ ცხოვრებას. დიდ მარდის გიგოგა სკან გოლვაფ რომ გეხარით. გეხარი თქვა. მუჯგირი ორჩქილერთუ. მარდი ანას სახიოლორე ჩქინ ბუნას თესალ ჯგირ დო გურ მარგალ კათა აძინუნ არძო ახალ ჟურნალისტის წუმოძინას უზალანქ. ანწი თაქ ვეპიქ თე ჯოხოთ ქართის დავით ლაზარიაშ ონჯუა გეგმინწყუ. თე ამბეშ მუკმუკი დო უმოსმეტის თამარ ხობელიხეშ სიუჟეტშე ქიგეგენთ. გომორწკუა აკატივიშ მაჯინეებს მა ვორექ თამარ ხობელხე. ამდღანერ ჩქიმ რუბრიკა ინტერესუან კოჩიშერე. სუმარო მავენო პოეტი დავით ლაზარია. ნამუთ ჩინებულ რე მუშ ფსევდონიმით მარგალი. დავითის ამარდე უღუდ პოეზიაშ ონჯუა. ნამუსუთ ჯოხოთ ანწ თაქ ვეპიქ. ქიგევგათ მუშენ ვეი თაქ დო სო გინოჭყვი დულა. ასე მა ვორექ კაფე თამთინს. ჩქიმ რესპონდენტ თაქ დოფხვადუ. ართო გეფჩინებაფუათ. მადლობა, მადლობა. მა მარგალი ვორექ, მამკო ვორდექ ახალ, მარგალურო რკია, მარგალურო ღაჭალი, ბოდიშური ღანდა, შურს პელაგან გართანს, მარგალურო რთვალუნქ, მარგალურო რხვამანქ. ზოგადო თენა რაღაც რა თქვა ხვადი დაგეგმილო ვარდ, მაგრამ ირო ჩემ ვიწყიქიშ უკულ ირო რდუ მდგარე მარგალი, მარგალი, მარგალი და ეს ჩქიმ იდენტობაში მდგარე რა მახვი იცალი რომ მიწუათ აი ჯღალი გზა ექი გუაქ დო ქო მა მარგალი ვორექ დო თეშ უკულ ასე უმასო მარგალი მიჩინენა ვიდრე ჩემ გვარი. ჩემ გვარს ხო იმასოს ვაუწუნექ, მაგრამ ძირითადო იდო დავით მე მარგალი თეშ დო დავით მეგრელო მიჩინენა დო ჯგირ ნამდვილო შენ და სკან იდენტობას საერთოდ ირდიხა სოდგა ვარ ეს მერუნს კოჩის მუშაობ მაგრამ თენა ხოლო დიდ შებოლოშა ინას მარგალი რექის ვაკო ხაზ გასვამ რომ შენ და არძო ხვადო მუშიც. ჩემ მარგალი რექი სკან იდენტობაში დასაცავო დო სკან დუდიშ გიშახანტალო არე არძო შუჯგუშ დუჩე მოპოდ პედაგოგობა უგუ ჯეგნობ ჟურნალისტობა. ნამდვილად ვამდარღე უშენ და მიორს მართალი ჩემ წუმა ძალიან ხოლო პროფესია ρε დო ძალიან ღირებულებას წარმოადგენს ზოგადად ჩემ ჟურნალისტიკა. უშენ და თან არე კათებ წყუმა არძო შუმოს ხოლოშ პროფესია ჩემ აზრით ჟურნალისტიკა. უკული არძო შუმოს მთავარ ადამიანშო შურიშ პროფესიას მიჯოხო პოეზიაშა. ამ სკან დუც ირო გმოხანთ მდგარ სკან გაჭირებას, სკან პრობლემას, სკან გურის ჭუას და ზოგადად პოეზია. თეატრალური დო თეატრი რომ მოპოდ, მაგრამ სამწუხაროდ რაღაც ბაიტომბას ვექშამე. ჩქიმა მანგარ თარ კითხვა დამსვით ასემა დო მნიშვნელოვან ზოგადო თე წოდება საშ გოფთუათი უმოსინარე საპასუხისმგებლო მუშენ და ბაღანობაში მიღდე იუმორისტული გადმოცემა, განცდა ზოგადად და მახლა ირო ბრწმე მსახიობას ასე ვთქვა მალე არ თმინა ვთქვათ რომ მარგალი რომ შილებე. დიდი გურუე, მაგრამ აი მუთი ბუნებად მაიღუ და ვეიდი, ასე რომ ირო მიძახნა სახალხო არტისტისას დო ასე ხო ვთქვათ, თარა ჩემ ბუნებაში გამოხატვა ფიქრებულიშა მაგრამ რაღაც ჩემ ცხოვრებაში ამ ნახანტი რო დო ათნარე არც უშემოსინა სასიამოვნო ჩქიმო დო ხალხის ჭოროფას მოჩნეხებუ ზოგადად ათნა უმას მთავარ რო ვიდრე ახლა სხვა ხარისხები მდგარე დაფასებებ დო აი რე მდგარე მდგას ახლა არც უორს მუშაობ რაღაც არ დროს თენა მაგრამ არც უშემოს დიდ ჭოროფა დო ჯილდო რე ხალხის ჭოროფა მდგარე გრძნენქს იქ ეს იმას ჩემ პოეზიაში რომ გივასხო თენა კათაში არ გამათ დეფიქსიურ კათაში რაოდენობა მცირე დღას ვაობ მდგარე დო ჭიჭე და ათნა ირო მოხი ალბათ მდგარენ უმოს ოროფას მაგრამ ახლა თიცე ტიკო არ ბუნებათ რომ იშო მარზენ კი რო ხალხის ე ოროფას და შენი ალბათ ასე ხო იმხეთ ნაწილობრივ პირველი ხო ვთქვათი პოეტური ემოციურ ზოგადად თან ანც თან ვეპიქი დო მუშენდა მეორე საზღვარგარეთ ჭახანს ვეპიქიანას დო ათნა ემოციურო არძო შუმოსო გიმოხანტუნ თუ ჩქიმი განცდებს ზოგადო მუდგა მეფუნს თამრეშე დო ჯგირო გიშარფ ჭმაზე რომ გივათ დო თე სახე ხოლო ჯგირო გამოხანტუ თე მუთ მაფუდო ალბათ ორაგადი ჩქიმი მაოროფე კათაშო ჩქიმ მაკითხერებშო ჩქიმ პოეზიაშ დო იდგა საერთოდ უორს ზოგადო პოეზია. ჩემ აზრით თი ადამიანშო ნამდგარ შემოქმედებას თუნდაც ჭარუნს, ხანტუნს, მდგარენ იბირს, ანუ შემოქმედ კათაშო ზოგადო მანგარ თუირე დო უმო სენტიმენტალური პროფესია არის ზოგადო. პროფესია ხო ვთქვათ უოდათ მართლა თენა პოეზიას უმოს მონკარე ზოგადო ადამიანებში, მაგრამ ახლა იროთი ჭარუნ ჩემ განცდებშე დო ჩემ ქიანაშე დამოკიდებულება მორწმუნებულ ზოგადო გურის ჭუა ინო პრობლემა ინო შეიძლება ასე ქვალიო ადამიან რაღაც ირო ტომბას ვეგმახანტედას, მაგრამ ირო მოცადუქ ზოგადო ჩქიმ ქიანაშ გურის ჭუა გამოხანტე მგარე და ახლა მთლიან ამ ნახანტ შექმნე ირო ჩქიმ პოეზიათი დო ფიქრენ გამჯირულქო ბუნებრივია, მაგრამ ზოგადო მუზებშო ემიგრაცია ირო ჯგირო მოქმედეს ალბათ იმიტომ რომ შენდა ალბათ უმოსო ალდაჩხი რომ თუნც უკვე პოეზია მონაწრებაში უკუც განქიანაშ ბოდა ბადეშ კუნთხუშ დო ზოგადო თი ადამიანების დო კათების ნამდვილ მიორა დო ირო მოსკიდუნათ აქ. შურიშ ბირაგი ვოთ პოეზიას დო ზოგადო ალბათ არც პოეტში ხო თაშ შურიშ ბირა რე ზოგადო მუშ შურიშ უჯო გიწუა ასე ვთქვათ ეშაღვარაფა მუშ შურიშ განცდაშ ზოგადო და თენ არე ჩემო პოეზია დო თუ ან ასე პოეტია ზოგადო ამ დღა ცისხი პოეტებო არ ერთ მაგრამ პოეზიაში დანიშნულება ჩემ აზრით რე არც შუმოს თარი დო მთავარი სკან ქიანაში პრობლემაში გიშახანტუა ემოციურო პოეზია კათაშავე მერთუ და თინა პოეზია ვარე მდგარ ჭიჭე დოიბურძღინუ ასე კო ჩემ აზრით პოეზია მუშენ და კოჩის შვანერო ქიმეჩასი ემოცია მუშენ და პოეზია ალბათ ლერს არძოს ხო ვაჭარე არძოს ვაგმახანტე მუშინა და ჩქი ჩემ აზრით მთელი მასშტაბით მდგარენ კაცობრიობაში გურის ჭუებს გმობხანტუნ პრობლემებს ესე მის მუჭო შეულებენ შხვა ამბერე მაგრამ ზოგადად არის ჩემო პოეზია. თან არე ეშა ძახაფა სკან შურის და მსოფლიოს ჭუა გოგონა ემოცია და განცდა. კოჩიშ რინა მეტი მურე უგურუა პლაკას ჯას კოჩი ცალე რეხან ზუდო ხუმუ ხუმუ აკადღას. ზუსტად ათნარე პოეზია ჩქიმო დო კოჩიშ რინა დო თიშ გიმოხანტუა ჩქიმ გურის ჭუებიში. პოეზია ჟინიერი შუმშო ვამურს დო მთელი არსის ხო წაიწებ კითხენ. ჩქიმ ცოდე ბერდე ხელ ხინჯიშე მუდა დღას მუდა თირფს ხინწუა გურს ჭუა ტომბაშა ელმუხ დო ღორონტკინ ჩქიმურე მინჭუა ბორჯ ასე გვალაცაის მომონგ დო სკან ჭუა ჩქიმ ჭუა ქოუა აკა დღას ირფელი იჭუ დო თელ აკან ღორონჩა მინჭუა ეხ თე გურ ნაწყუნებ ჭოროფა ცოდებით ჭღალი კერსის მარეფ სკან ღორონთ ჩქიმ ღორონთ ქოუას მარა სკან ღორონთი სიჭვილ დღას ჩქიმ შარე ფსოვრე უჩქს დო იშახრე თარწყე ქო მახუმაფ ჩემ ჯაშ ჟი ღურე თუ მაღურუს ეს გუმაც თინა ჩქიმ ღორონჩა მიშუო თუ ათაშ ჩქიმ ჭარა ინწყუაფ ქარწყეთო ჩქიმ ცოდა მუხვადუ მინჭყოლინ ნინათ დო მინჭუათ შურდგუმი მით ქორე მთელ აკანს ირკოჩი ღორონჩა მინჭუა გურ ჭყორდუ თიშე მუთ გახვადუ ჩქიმ ქიანასი. რეილ პრობლემებ რე ზოგადო. თუნდაც ანუ ჩქი ამ მღა მუთუ შედეგი ფშაყარით ნინას პრობლემებს შეეხებუ გინასყიდადაში პოლიტიკურ პრობლემებს ზოგადო. ჩქინ წათა თექიანაშენ მეურსი ვიათო რეილ პრობლემებ რე ზოგადო ქიანას და ასე ათიშე მდგარენი ხუჯიშ ერთა მახვეო ვექშურ ზოგადო და ეგო თქუე. სწორედ ალბათ ი პრობლემაში გუშენე მახვევენ ანც თაქვედიქი. და ეთენა ρε ზოგადო ალბათ რეილ პრობლემა მიღმა მართალია და ზოგადო პირობ თქუან ხო ჩქი თუნ გეგმოტენა ხოლმე და თენა ρε ოროფა ნამდღა ასე ჭიკე უმოსო შემცირებული რე და მაგრამ მაგრამ ალბათ თენა ხო ეს ესი პრობლემები მიიღო კათა გორგილაფი და მუდგარეთ უმეებიშ გურს ირობ სხვადასხვა პრობლემები წიმოძირაც დუც და თი შემდეგ თენა ზოგადო ჩინკიანა პრობლემა ხო და მახოლე ალბათ ეშ ართ-ერთი თარენ ნარწილ ვორე. სხვათა შორის ირომ ითქუალი და ხოლო გთქუან მა ათის ებჯო ხომ გუჯო ჩქიმ პროფესიაში გამომდინარე. დიდ მართონ ახალხეს და თქვა ნებისმიერ ადამიანს მიდგა ათი მართალია ათის მადიდა ჯვანკის და ათის მადიდა ინას ენოდვანთ თე საქმეში მივართ მაგრამ მუჭო ჟურნალისტი რო თქვან თქვან საქმე თქვა მუდგას აკეთენ თუნდაც ამ მუდგა ჭუმე გეღან მუდგას აკეთენ თენა მა მუჭო ჟურნალისტი ვჩიები დოსკიდუ ქართულ ჟურნალისტიკას ისტორიას მუჭო პირველ მარგალურ ტელევიზია და პრესაში განვითარებას ისტორიას აუცილებელი. დიდი მადლობა მართალია თქვა ათის გურშენ ასე ხოლო ჩქინ მთავარ პრობლემა მურე. ზოგადო მინა ღურუ თი დროს დროშა თიშე მარაგადე მითი ვადოსკიდუდო. მითი მშა ვადოსკიდ მარაგადე და ნინა ხოლე დოღურუთებ და ზოგადო ირობ თქუანქ რო კულტურას არ დუშმოს თარ ღირებულებას აღძნენ საკუთარ ნინე. ნებისმიერ ერშო თენა ეთნოსშო ხოლე მარგალებშო ვარ მაგაშო შონებშო ლაზებშო თუნდაც ბერძნებშო ესპანელებშო ნებისმიერშო არძენ მთავარ ნინას. ვიდრე სამზარეულო მდგარე მუზეუმ ვარე კულტურაში ისეთი როთიცალი ძალი რაღაც ძვალი ძირითადად არ დუშმოს მთავარ დო თარზე ჩქიმო ნინა ზოგადო შენ და არძო იდენტობა შემონარჩუნებილა. ცასკინ მობუალაგეფ მოუსქირსე კალანდა ჩქიმ შურიში აგაგებს ჭუამობ დო მარაშნა შურიჭუ დო იკილო გორუნს თელაკანს თუთა ლანჭას ქინკოხართე განწორყიან საკაშა. მინის ჭუა ფეშერი რე მინის ჭუა ალანგა მინსი ჭუა ვაფსინუ დო მინს ლასცალო აკარღვანს ამ დღას არ კოჭმარერე ვაგულირს დო ანწმურსი გურს ჩხორია ალმოთუნს დო ვაიკვენსო ვამურქი. ეთნოგრაფიულ რუბრიკაშ ვორჯი ხოლო ქუმორთ ქობძირათ იოსები მუმიხაზირესუნ. სამარგაიო მებინეხობაში მიარე ხანშ ერთ შინეი მართა შინა მარგაიურ ღვინიშ რე არგონავტიკას მითის ათე მითიშ მიხედვით მეფე აიეტიშ დოხორეს სუმ შადრევანში ართ-ართ ღვინიშ შადრევანდუ. ბერძნულ წყაროებს იშინუა მარგაიურ ღვინ დო მთე წყაროებიშ მიხედვით მარგაიურ ღვინ ართ-ართ ჯგირ ხარისხიშ ღვინდუ. დამუთ ექსპორტშა ხოლე მეუღდეს საბერძნეთშან. ანთას ბროშ ჟანჟვითიან წანებშა სამარგაიოს მებინეხობა მანგარ ჯგირ ორ განვითარებული მარა ანთას ბროშ ჟანჟვითიან წანას სამარგაიო დო გურიას გეფცეი ბინეხიშ იახაიაქ ნამუთიკ ადგილობრივ ჯიშებ განადგურუნ. თეშ უკვი გენშეხეს ადესა უკვი მაეჩა უკუნიშ ეჩიან წანებს განშეხეს ცოიკაურ დო მარგაიურ ჯიშებ ჭეიჭიეთ ქინკოდინ. ჩქი ასე ვორეთ მარტვის დო გეფჩინებაფუანთ მარგაი მებინეხეებს. ნამუთ ომსახურნა გინოშინებუი მარგაიურ ჯიშებიშ მოძიება დო აღდგენას. ბატონ ზაზას ეჟდოვი თოხუთ ჟარნეჩ მარგაიურ ჯიშაბ გინოტებუი. მუჟამ გოირჩქინდეს სურვიქ მარგაიურ ჯიშ ბინეხება გოიშაყარდესკონ. აი დაახლოებით ართ ეწანა ქორე, თუ ხო დიჭყვინი სხინა ხო ამიღუდ ინფორმაცია ხო ამიღუდ ინფორმაცია სიმწირე მიღუდ. როთიშე გამომდინარე ნუ დორგვაფექ მაიო ჰიბრიდური შემხვევ. შო გივერკვე ჰიბრიდური ჯიშებ და ნაღდი ნამდვი მარგაჯიშებ მიჩანა ასე თენა მინ მიძიით მარტვილის მუზეუმს მინ წალენჯიხას მინ ჩხოროწყულს მინ ზუგდიდის და ჩქინდო საბედნიეროდ ასე საკმაოდ მიღუნა მარგაჯიშები. ქვანუ ნამრე გამორჩევი ჯგირ ჯიშებ გიშნაგორა ჯგირ ჯიშებ. აი დაახლოებით ჩქი ასე ასა ჩქი საკოლექციო ნაკვეთის ქორე დართი ეჯდევით ხუთ ჟარნეთში ჯიში მარგაჯიშები. ათნებში საღვინე ჯიშის გამოყვექ ძირითადად საღვინე ჯიში ორე საკმაოდ მაღალი ხარისხის ღვინს ღებუენთ დეკუზგური ჩეხარდანი და ჭვეტილური. ჭიტაურ ჯგირი ხარისხის ღვინს ღებუენთ კოლოში, ჭოთის საქნოსი, მახვატელი, პანეში, ტოროკუჩხი, უჩაშონა, უჩინებუ. ნუ ძირითადად ათნეფი დო ხო მეღუნა დიასე მაფნა დორგვაფი ნამუთ ჩიდიო მესმინა ვამემღებნა მოსავაი დო დებეკვირებუ დაკვირვებაში თუ დევაფ თინაფერზა დო ქადაიაკენ ასე მავაორე კი პროფესიონალ ღვინიჩინებაში ენა ორე ექსპერტები ღვინიში სომელიეები დო დე მოთმოზოჯუნა დო მაყვალიანა მეჩიებნა ნამოს შოგი მოდით მუჭო მოდით დო ნამორე საღვინეთი ცალკე მაფნა გამოყოფი ნამორე საკოლექცია ცალკე მაფნა გამოყოფი. ჯიშებს სოფე იძიან ძირითადად ხო? სოფე პირველ მივაკითხე მარტვილში მუზეუმ ჩხუნაბი გივილა ჯდოტებული საკოლექციო ნაკვეთის თეორიაში მაიაღი უკვე ჩხრო წუთი ჭალენჯი ღაზა თქალ მოღაირი ჩხუნაბი ბუნდო ჯაბუაჭუჩე იოსებ სკანი წყალობა და ბუნდო შრო ჩხუნო აზღორონთ კოლოში ტოროკუჩხი ჩერგვაი და რაც სხვადასხვა ქნა მოძიებული. სოფენს მინ კოსკიადით მინ ნადოხოლუს მინის კოსკიადით ეცაები. ასე მაგალითო ათაჩქინწკია ორე ნახუნო აბედათიშკას ორე ის უზახვრა ნახარდანუს უკუ ჩევეძეინი ფაღავემს თაქ ნოჩუნა ჩეხარდანი. ედო თეურეშე მაევღაიუ კარტკუს მაევღაიუ კიკუნას მაევღათ და ჩხონაფის დო მეზობეშა ქემოჩამ რათ მეზობე დემეკავშირუ ოდო ქომეღუნი ჩეხარდანითუ აი ნამდვი ჩეხარდან ნამოს ეჯოხონ რათ ის დასტური რე ნამდღა ჩეხარდანი მარგარჯიშიე დო ნოხარდანს უზახუდეს აი თექ ორ შემორჩენილი რამოდენიმე ჯიში. თქვა მუჭო ფირქენ ქუღუნო მარგარი ბინეხი ჯიშებს პერსპექტივა დო საღვინეთ ეს მუჭო სახელი ორე დო შხვა თევრ აღმოსავლეთ საქართველოს ჯიშებ რენ თეშ ქიშიბენო თექ ჯიშებ ხოლო თე ადგილებ დეკავას დო მსოფლიო ბაზარშა გეშართასენ. აი მუჭო სიტუაცია ρε იოსებ კოიჩხუნო ჩქითნა ხო მებძიეთ ქოდურგეთ ღვინ გავაკეთეთ მაგრამ ღვინში ექსპერტები შევაორეთ ქომოძოჯეს ღვინიში მცოდნე ხალხი ქომოძოჯუ დო ათინებ ასე აშკარად გამოყვეს ჩე ურზენეფიშე ჩეხარდანი ჭვიტილური ეგოძგური საუკეთესო საღვინო ჯიშები სუმი ჩეხეთში დიოდნენ სუმი ღუნა გამოყოფი და წითელყუზდა ჯიშეფიშე გამოყვეს მაჭყვადინა ჭოდის სარქინოში პანეში უჩინებო უჩაშონა ტოროკუჩხი. ასე შეაფასეს ხო მუთუზაზე ვუკითხო ხო გასინჯ ღვინქი ანა გეგმოდეთ და დავუშვათ გუტუათ გამრავლებაშა ის მუჯო სამარგალიშ მასშტაბით ნამდგა თიჯე ღვინ მიღინენო გიჩიბნა ხო თენეფი რო საღვინო ჯიშები. ნამოთ სამარგალიშ ჯიშები გავვრცელე დო თენა პირად მოხმარებაშოთ არა მარტო პირად მოხმარებაშოთ თენა შეგიებ დობეშტე გაყიდვაშა ხო გოუტუვენ და მითის ვადაწუინი ხარისხ მაღაირი. თქვა ასე ამ დღარ დღაშო მუსხი მარგალიური ჯიშის ღვინს ქაწა ქოიღნა მუსხი ჯიშის ქოდგუნ დაახლოებით ამ დღა. დაახლოებით ართი ვითოჟე ჯიშის თო სუმი. ამ დღან დღესდღეობით ამ დღან დღაშო დო ასე ვიშო მეჩანა ხო ნამ დახადორ გვაფი გოწონე გოწოხუდორ გვაფი დო ინებს ვეითხვი მოივაფო. მუ თავისთავად ხო ოძიათ ინებს მუჭო ხო ღვინის ექსპერტები და შეიმფასენა ქორე საყვინე ვარე საყვინე ქორე საყვინე და გუტეთ მასიურ გავრცელებაშა საყვინე ქვეო და საკოლექციო ნაკვეთიშოთ. თაში უნდა კვიტის რაოდენოვანთ. ნამოთ საყვინე ჯიშები ქორე თენეფიშ არძა რათისები იმაფუნა სანერგე მეურნეობას. ასე ჩქი ქომ მიჩქნა მუჭო სამარგალიშ ასე ბრეი ჰიბრიდ ρε გავცელებულინ და ბრეის მინ ის იჩიებ კაჭიჭ მიშანსია მინ იჩიებ კოიოშ მიშანსია მინ იჩიებ შხვა ჯიშ მიშანსია მაგრამ თან ნამთი ვარე მარგალი დო თქვა მუჭო გიჩნა მუჭო გოიჩინე ჯიშ ქოთქვანთ. ათნა ისე მუჭო რო გოიჩქონ დუჩა მიჩქუნ მაგრამ ასე ჭიჭიეთ ამპლი ხო გევერკვიეთ ასე შემიებ მაგალითო ვიზუალურ მეგორჩიე დო ქივჩინე ჰიბრიდულ ჯიშები ათი შებოსვა ვაუ ჰიბრიდულ ჯიშემს. თინა თის თუდენ ფუცე ორე პრია მა დუჩე მი კოლოშ ქოდუორდი. მიჩქოთ კოლოშ ორდუნ მაგრამ გერკუნამ და კოლოშ და არა არანაირი მუთუნარი ღირებულება ეს ვაუღუდით მუჭო ხო ვართ საოჯახოთ და ვარ სარეალიზაციოთი. უკვე ამათ თქვანი წყალობათ ჩხო ბონდოშ იში ჩხურაფი ჯაბუა წყალობათ ბა ბონდოში მაიღეთ ეშინა დო ართო მაფრა ნაუნა ართო მაფრა თენა გაინებო დო ასე უკვე მეგონა და შემებლა გავაქცეათი გაგედვაშა ხო გოუტუათ კოლოშიშინა. ნერგე. ნერგეფი. თეს კი არტო არა მარტო კოლოში კაჭიჭი გეიჩემეს დო კაჭიჭი მთელი საქართველოს ოთი მედი გორ კაჭიჭი. ოდო ხვიჩა ფარულა ვახ მუშ მე ნათესე დო მეგობარიშე გეგნიყო ისე აფხაზეთში კაჭიჭი. და ქორდეს ასე მუირი ლონდა ორ მუი სახლიშვილი ხო ექს ვინეფ ორდეს დო ასე ვიზუალურო კაჭიჭი ფენეროგუ ასე მახვე მოსიკითხულე ლიტერატურას მოყვი იფენო კაჭიჭის მაგრამ დიოდვერ ნაყოფ ამიღუნა. ნაყოფ აღუნა ის ის მომაეწა წათიდოს. დო თე უკვე მარაგადენა დამტკიცებული კაჭიჭი ორენ მაგრამ ვიზუალურ მხარე და ფურცელი დო იფრეს და მოთხორენ რაჩი გამომდინარე 80 და 80% თუ დაწუნებული კაჭიჭი ორენ. ისო ინტერეს უჩანსონთ იგურზენ ნამდვი მარგაიურ რენო მიშნაღე ირენო თუ შხვა რენ დო აი თქვა მუს ურჩიენთ მუჭო მაგალითად მიახ ასე ზუსტას რთული ორ გადრი მაგრამ მიახვდებით მომახასიათებე იუღ მარგაიურ ჯიშ ურზენს ოდო მაგალითად მუჭო იჩინას კოჩიკ თი ჯიშ ადგილობრივ რომ მაგ დასავლეთ საქართველოს შერენო თუ ჰიბრიდ რენ თენას მუჭო გიშაგორასო ჰიბრიდულ ჯიშემს ჭანა შხვანურო მოყვანილობა დო თუ დო შებუსვა ვაუ პრიარი პრია ხო და ჩათვე რამ ანა ორე ჰიბრიდულ ჯიში და ართ მახასიათებე თეშ დო მაჟია ჰიბრიდულ ჯიშის მოხასიათენსინ აქ გენკოწიეთ ურზენ ხო? აზ გენკოწიეთინი აზ ას ხო მოჭირ მახე აურჩი მთლიანას ვეთ ადა ჰიბრიდულ ჯიშის მთლიანას გიშმურს აშო დო ათას გოჭყინტუქინი ხეს გიკრასხους მთლიანას გიღაფუნს. ნანთინი კულტურული ჯიშის განსაკუთრებული მარგარის ვახასიათეს ანა ხე დოიღაფას თეშ. მუშენ და ათიში კრასკა მიშახაერე დო დოღulis პროცესის გამოყვენს კრასკას ეთი როც გიღებენ ის შეფერვას დო ათიში თეშ გაეხოიო გოტყვადი ღვინს ხო გაკეთე ჰიბრიდულ ჯიშებს ახასიათეს ადრე მწიფობა. ო უმეტესობას დო ეშ გა ხო დუნა თქვათ ღვენსო გაკეთენ კი ღვენი ბედუ ჯიშეს რასე სომნი ხართე გიჩინეს. ტოჩეს მეგედვას შეანძღეს დო ხართე მთის მუდგა შხვან ნიფთირება ხო. ნამუთ ადვი ოჩინებინი ლაბორატორია ჩრია ჩინებს ადვიას დო. აი მარგალ ჯიშებს შხვა ჯიშებში განსხვავებით ასე თვითონ მონებხოიჩიებუნა ახასიათებს გემური ჯიშების მრავალფეროვნება. ძალიან მდიდარი გემური თვისებებით. აი ევჭოფათ უნდა ჭოდი ევჭოფათ, მაწყვადინა ევჭოფათ, ინა მახვატელი ევჭოფათ, ეგუძგური, ჩეხარდან ჭუტილი ევჭოფათ, ე ძალიან მდიდარი გემოებით. ნამუთ მთის მოთითეს მაღალი ხარისხიანი. კარ ჯგირი ღვინს მუთ ოჭირუ, მუთ კომპონენტები ოჭირუნ, თინა თინებს არ ზახასიათენს. და თაში ასე გამომდინარე, ნებ დოთფოდვანა ჯგირის შედეგი ის იჩიებუნა რა. ვა ვარც ვეიდითია სამარგალისია აცა ჯგირ ჯიშეშ და ქოიჩანდეს და საღვინშებ ქოიჩანდესია. ახად ჭკაფი მაფუნა ესა დო და და მიტოს გავრცელებაში. წირ უკვე ვიჭყამ, უკვე ნერგებ ხოლმე გუნა დო ნამუთ მინა ივახო გავაქცე მსურვეებს შეუძნა მიდეღან ქადარგუანი. მარგვალი მეუნახება სუღო საკმაოდ მაგარი შაქრიანი ქოთჩე ჯიშები და ქოჭითა ჯიშები ეჯდოს მეჯდო დღეჯდო ხუთშეშმო შაქრიანობა. ესე მაგალითო უჩინებო ართა ჯიში ორე ნამუთ არჯინჯი მიკუსქიადი თე შაქრიანობა ეჯდო ამ შეჯდო შაიშმორს. ასე ჭოდი მაგალითო ეჯდო დღეჯდო ხუთშაიშმორს. პანეშ პანეში იგივე თის აკეთეს პანეში ნამუთ სკანდემა ბიუსე მოღაირი სკანდემა მოღაირი კოლოში იგივე ეჯდოს მეჯდო ჩამე შაქრიანობა დო ათი მაგარი შაქრიანობა ხვა მაგარი შაქრიანობა გემურ თვისები და მაგარი შაქრიანობა ართია სისტემის უნი ათა ღებიეთ მაგარი ხარისხის ღვინემს. ხო. თუ ანუ თქვენ აზრით, სამარგალი მებინეხობა იმ მხრივ ჭუმე დო გაღან განვითარები კუნთხი. ხო, არც ნამთინ რეგიონში ნაკლები ვართ ჯიშები მეყუნა და ვართ განვითარებაში პოტენციალი მეყუნა. მთავარი კი გიმერნუათინ. ხო. მუთ მეყუნა და გიმერნუათინ. ქიბერ გაჩქინდუს და მინჯექ მაშვანჯი. სამარგალოს ხალხს გოჩინებუათ მარგალი ჯიშები. მოჟდა ქადარგუას მარგალი ჯიშები და გავცეასი. და ბიზნესის შოთ მისაღებია და ოჯახის მოხმარებას შოთ ხო. ნუ მის მოჭადო მიმართულება აღვინა ეს უკვე მუთ მეგნოწყვეტნოს. ხო. მუჭოთ მიშქრან ამდღა მარგავირო ნინა მადინაბ კარზგერე ბაღანებ სამარგალეს მარგავირო ვეჩიებნა. თქვა მუს ურჩიენდით მუს დუზუკოიუნდით მარგალი მშობიებს ნამუთ მუსკვაებს მარგავირს ვაგურვანან. აი თენა ჩქინდე სამწუხაროდ იოსები ოჯახეს ბაღანა ქედებადებუნ ქოჩიებუნა ქორთუი. ქორთი თავისა კუჩკუდას ბაღანას მუშ ნინა მარგალი ნაკო უჩკუდას მარგალი ნაკო ვადინუას მუშ ნინას უკო მიყვიუას მუშნას უკო მეფერას და მარგალი ნინა თეშ მეურს სიტუაცია გადაშენებაშა მეურ ჭიე მეწყობაშა მეურ დო არძას დღე მშობლებს ნამგა ქოპადან ქორთი დაგურეთ ინგლისურ დაგურეთ თანგვი დაგურეთ სხვანებ ხო დაგურეთ მაგრამ საწყისის ბაღანას ქადაგურეთ მარგალი ნინა. ქადაგურეთ მუში კულტურა მუშ ტრადიციები დო დანარჩენს ბაღანა გემთაება შევ მიაღწეს ისეთ მიაღწეს ის. ართი მოდგას სქე გუძინა ხო არი ჩქინა რა გარე სქი მეყუნა მარგალი ჯიშები მეყუნა ვენახებ ვინახებ მეყუნა მარგალი ჯიშები ასე. ხო მა არ ძაშის პატივცენ ხო სოლიკა ვარ ხო ეს მაგრამ უფრო სასურვე იე სკუას ბაღანობაში მუშ ქაძირას მარგალი ჯიშ ქაძირას მარგალი ბინე ქაუროფუასი მუშენ და ქადარგუას მარგალი ჯიშ მიყვიას მარგალი ჯიშ და გააშენას მარგალი ჯიშ. თეს ბაღანობას ჭიჭენებაში თეში ყოველ ჩუნერ გექინი ბაღანა მუჭო გენვითარებუნ დანარჩენს მუშ თუნო გაკეთეს მუშ საქმეს. ასე კორთხენ გიბია თქვან ბინეხებ დო თი მარგაიურ ჯიშიებ ნამუშე დიფჩითუნ ქობძირა თოი. ხო ქობძირა. დაახლოებით მუსხი წანარე ონუნ ჯიშებ მარგაიურ ჯიშებს მუსხი წანარე გიშმორუნა. ხუთა წანა ასე კი პოვნით. ათა ხუთწლიანი ერგები, ოთხწლიანი, სუმწლიანი, ართწლიანი, ათა განაშენება. ინა ბინეხები და სუმ წანაშო თენა ის შევსებუი დო გენწყირი მავთულს. და ასე დაახლოებით თენა ეკტა 7000 რა 7000. ასე იოსები, აი ხო მომოკვეთ ხო და მომოგეუძინე ჩქინი მკურნალობა ორე მეთოდი განსხვავებული. ასე ათა კონუნდეს ძიდო დიხა მიმარღვანდეს დო ევროპუი ტრაით სტილიშა გიდიწყეთ ონუა. ჟირშა დაპარაფინება, პირველ დაპარაფინება დო მithო მეყუნა სათბურიშა, გითო მეყუნა სათბურში დო მაშა გვაპარაფინებ დო ვიტენ დღიათ. დო ათის შედეგი ბერეთ ქომუჩენს დაახლოებით პროცენტულ აღმოცენება 1.7% მეტ ქომუჩენს ასე თქვა ხო ხარწყეთ ამარი აღმოცენება 80%-ში მეტი და ნაკლებ ვარე. ასე ზუსტად რომ არა გადამარე 80-ში გიმე ვარე ეს ხო ვარწყე დო მაჟია მხარე ხო თეშ დადებითი ნარე ნამგარ ათა შრომას 60% ნაკლები. გამსუბუქენს. გამსუბუქენს შრომა 60%-ით. დო თქვა მუჯო ზოჯისონ თაკ ეჯდევის სახობაში ბინეხ ჩანს დო აი თქვენ დაკვირვებათ ნამრე არ ზომოს რდუიან მხრივ არძას ორუმფერ ჯიშ ნამრე ამ სწრაფ ზარდში ნამს დამა სწრაფ ზარდი ორე ეგუძგური ჩეინებში ჭვეტილური დო ჩეხარდან სწრაფის დაში დო ჭითაინებში პანეში. კოლოში მაჭყვადინა. ათნები სტრაფიზდაში. ნუ მუჭოთაში თაქ უმეტესობა სტრაფიზდაში ქადაგვან პირველ წანას ხო ჯგირო გენკუიე და დაახლოებით 34 წელს ედო სი თვითონ შეშკაწო ხო და ათას მე გაბუნო იქ მავთულდა და ათის შემთხვევას მაზია წანას 95% განძეს ნიშანს. ისე და სასურველი ვარე მაზია წანას 90 მომუჯოხო ნიშანი შინა მაგრამ ისენ თოსოხი დო ათის გუშე მიყვორღვან მაზია წანას ვედესუსას იქ ბინახიქი ხო. კაცი გამომდინარე. და ნამდენ ჯიშქ ორენ მაგალითად ნამოთ თქვან დაკვირვებად მოსო უჭირს რდვაია და შედარებით ნემზარდენ ფერს მაჭყვადინა საერთოდ გვიანობაში მკოღა. ეგი ხო ხო წინა ხო ნამდენ ეს ხარ მაჟი მას მიკოღა მაჭყვადინა მახუტა წანა უკვე ასე იწყანს რა ის. მაჭყვად საგვიანად ხო მიკოღა მას რომ მახუტა წანა შახ მიკოღა მაჭყვადინა ანა ხასიათის მაჭყვადინას და ასე ჭკი ას ხო გοτკვეთ ეგუძგური. ათი ეგუძგური ჭიჭკი ართი ჟიროშ ჟანდვით კილოს ხე დოჭყაჭყი დინო ჭყაჭყიო გოზი შაქრიანობა. საკმაოდ მაღაი. დო ღვინო ასე ვთქვათ ხო იჩქუნა ეგუძგურს ღვინ მუჭო მახასიათენსი. საკმაოდ მაღაი ხარისხის ღვინია გემოურთვისებები დო არძა ღვინში განსხვავებული. მაგა მუში მით განსხვავებული. და ალა ასე ჩქინინა ვარე პირადო ინა მუჭო ხო ჩქინ შეფასება მორთეს სომელიე მორთეს ღვინის ექსპერტები მორთეს დო არძა მაღაით შეაფასო. მუჭოთაში ეგუძგური ჩეხარდაინ დო ჭვეტელური ანა სულ ხორე უნიკალურ საღვინე ჯიში. დო ნამუშით გავრცელებაში ებე დო დორგოფაში ებენ. და ნა შეგიებოს ოჯახური მოხმარებაშოთ დარგოვენ დო ნა შეგიებოს სარეალიზაცია დო ტურისტულ ვარიანტშოთ ხო განაშენ ოჯახის. ხო დო თქვა მუჭო ზოჯისან უკვე გიშუირიშოთ ეშ ნერგებ ხო გავღან და გემაჩემანე. ხო ისე მუჭო ფურცეს ხუდუსენ ზაზ ნოემბერის ბოშა. თენა თოხოთხუში მაგალითად დარგვი სამაჩკი ასე ეთ მოღვანთ ეს დო ქვიშას ვნახოთ და უკვე თებერვალშოთ წვენის მოძრაობას დიწყანთ ესა არ ორგვან ჩქი თვითონ დო ნამუსო ხო. მასე მხარე მორე იოსებ გოიჩქუნო საერთოდ ნერგი შეიძლება აღმოცენება ჯიგ გუდასინ იფრი გაკეთე ჯგირო მაგრამ ათინა ბოიო წამაიო დათო ხო ხუთიო ის ოქტომბერ წამაიო ათის დემწიფას ყერძექინი ფურცე გოივას დიდხანს. ფურცე მუდო დიდხანს ყერც დამწიფებო დო ნერგ ჯანსაღირი. ნერგის ნერგი უკვე ჯანსაღი დო აკაბურცხათ ეს წინა დარკე წამაიო მაგრამ ფურცე ადექო დო იცენ ნა ვემწიფებ ქინო ხომ და გათებული ნა უთუშობ ათ ფერი უკვე ორდას ა უთუშობენ გოდის წვანე ფერ ვარ დასო დო ხომ ნუ ესე რა ინქ ვეუგდა ენა ვადოცენ სხვა ათი შაღ თუთებო შახ ინქ ვეუგდა თა ხუთაში ათაში ვარ. და ასე სხვა სხვა ურჩენ ჩქი ასე მავნაეფი ჩქინწკია ორი ხო მარტვის თარგამოლს ორი და მავნაებო დიო ვარნა გინდო ჩქი მეთოდ ჩქი ხო ურჩეთ ათი ზარზაშამაფნა რაგათი ათ პეტოჩა გინიით. ათ პეტოჩა გინიით მუშენ და შომატევადი შომას მოწმო ჟანი პროცენტის შედეგი 75%-ით მეტი გიხ. ათენა მუჯიჯი ბინეხე ჩემოზაზა. ათ ნავრე იოსები კოლოში ჯიშის ბინეხირი. ქოდვორგი ასაქი მევღი კოლოშო ჰიბედიქიო მაშა ხო კოლოშენია მეწვიოს თი ხო ჰიბედიქიო. ანა ჩხნაფი ბონდო ჯაბუაში გაფს სიგა თქვა გაფნა მოგაირი. ეთეოში გავავრცეით. თნავრე საკმაოდ მაღალი ხარისხის საქმე ჯიშიე იქ ილია ჭავჭავაძე ისა დიკოზოჯ ბანძაშანი ფაღავებ ხო გემასპინძელს კოლოში ღვინით. აკაწრეთ ეგ დადიან დაპატიჟეშინი აკაწრეთ ეს დადიანი გემასპინძელს კოლოში ღვინო დო ასე გამომდინარე უკვე გასაგებია ასე ილია ჭავჭავაძეს ღვინოს მაგას ერკვეოდო ახლა ილია ჭავჭავაძეს დო აკაწრეთ მოდოსით გემასპინძელს კოლოში ღვინონი ღვინითინ ანა უკვე თი საფუძველს იზრეს და თანავრე მაღალი ჯიშის მაღალი ის ხარისხის საქმე ჯიშიე და შაქნება ეთვოს და სუშამეთმურს ენა ასე თქვა იოსებ დინას განწყალობა დო სხვა ბოდოწყალობათი მოძიგვი დო ასე გაკეთებას ხომ მგონა ნაჭერა რაოდენობა შეიძლება ჟიროში სუმოშ ოთხში მიდგასი ინა მოჭոխო სურეკ ქიდას დო ქადარგუას დო ინოვაცი მაგ ჯერ ხარისხი ჯიში ათნარე იოსები ჭვეტილურიშ ურზენირე თენა ორე ართ-ართი ცნობი ურზენირე მავითორო საუკუნეში დოჭყაფიო და დიდი ხანსთობით თენა თეში ღვინია თეის სამარგაეს იმერეთის ცნობიო დო აღმოსავლეთ საქართველოში ხო გიმოღუდესია. ათიქ შირ2005-ის ღვინის ფესტივალი გოგონდა ის ადი 16 უძახუნა ჩექობარს. ჩექობარის სახით ქართლის ფესტივალს გეჭოფ ოქროს მედალი. და ცნობი ჯიში საკმაოდ ჯგირ ჯიში საღვინე ჯიში შაქრობას მაგას მეჭოფ უნს. წვენის გამოსვლება თესო გაენ უკვე დაახლოებით 75%. ხო ჩქერს ნარე. ხო ჩქერა ჯგირ ჯიში. ღვინი ხო იდეალური ღვინი ხო უკვე მა ძალიან მაღაი ის ხარისხის ღვინი ხო. ხო და ტიანებ ჭიაზე მაშუხ. ტიანებ თესო ვახასიათენ ჭიაზე მაშუხ, მაგრამ დარტყმაში ესე თენა გეჭოფე აღწერლობა თენა ორე ართ ჰექტარს მიკმოღუნე ვითი თოჟიტონა. ვითი თოჟიტონა ვარ შკვით როტონაში საკმარი ვარი საჭირო ართ ჰექტარს. გენგა მუშენ და უხარისხდინ. ვითო ხუთ ჰექტარი ვითო ხუთ ხო მიკმუღ ჰექტარს, მაგრამ ვითო ხუთ ვარე სასურვი. თიშ გუშენ მორგუანთ თვითონ მეტრაში რამ ართ ჯინს მიკუღაფუათ კილო დო გვერდის მეტინი და ღვინის ხარისხიშა მაფნა გათვლი. მარდის მუგოშინა ზაზა ინტერესუა გორაგადინშე დო ჯგირობუას გზაიას კან საკვარუას. მადლობა გახარებია და ჯგირობა და ერია. ჩქი სოფელი ჭაბურთაშე ასე გინიმდიდ სოფელი თარგამუშა დო მეღვინე დო მებინეხე ნიკა ფარსვანია წკმა მეღნა გორაგადინთ. გომორძგუა ნიკა. ჯგირობუა იოსე. მუჟამდე ინტერესით მებინეხობაში ამბე ცხე წანა ე საქმეშა ხე მეიკიდნენ დო მუ გიბიძგეს ე საქმეს ხე მეგიდიკო. ჩქინვე ჯანხიში ტრადიცია ρε მევენახეობა დო მეღვინეობა. მაგრამ მუჭო ოფიციალურო გებჭოფათ საწარმო ბოთლის დიკობუნა რე ჟრიათად თოჯიშე იჭყანს ჩქინ ტორცხუაბა მარანიშ ჩქინ სოფელს. ამოსოთ ნამ მარანსეთ ჩქინ სოფელის სახე იქიბუროთ დარგამეულის მარან. მაგრამ ეთო ჭვიტივი საწარმოენ თუ კოეში სიტყვაშან მუშენ თეჯიშე მუშენ ერთში და მუსხე წანა თეჯიშე გაშენებული გაფნათ. ძირითადად ეს სოფელის ორ გავრცელებული ბოლოს ბოლო წლებს ოჯალეში ორ ნიკოსკიადირი საბჭოთა კავშირის დანგრევაში უკვე ფაქტიურო სამარგაეს ოჯალეში ხო დინაფას ჟარას კი გედირთუ, მაგრამ ჟრიათად თოჯირ წანაშე ჩქინ მეგობრები წკმა ართო ქუდვორცე თე ამბე პირველ რიგის ოჯალეში კი დიბჭყით მევენახეობაში განხრით ღურაფა კი დიბჭყი დო შევისწავლი ათე ჩიმ სოფელის ნამჯიშები ორ გავრცელებული. გინუორ ჩქი ლიტერატურას მევენახეობაში ათე ჯიშები ორ მაჭყვადინა ოჯალეში ჩქინ ზონას გავრცელებული თუ ძირითად ათე ჟირჯიშით და გავრცელებული უკვე რა თქმა უნდა ორ კოლოში, მაგრამ იზმა რაოდენობა თუ არდუ ორდუ ჭვიტილური ნამოსუ თუ ჩქინ მიკროზონას მეკუთვნებო ჭვიტილური ძირითად მიჩქუნა ჩქი ჩხოროცხუ დო ძალინჯიხას ზონაში შემოურსუ ძირითად ნაკიფუში სოფელი ნაკიფუს ორ გავრცელებული ჭვიტილური ჩქინ მიჩქუნა ისტორიაში. პირველ ჩამოსვლა ორ დღენ ოჟარნეჟდივით ბოთლი ოჯალეში ჩქი მეღვინეობას მომთხით ხენ მათუნ ზეგ მუძინან თუ არც სასუქებს უკეთენ რეთენა ბიოპროდუქტი წარმოებო მასშტაბი მუძინით ძირითადად ოთხი ჯიში მიღო ამლა საწარმოოთ საკოლექციო მიღებინ ერთ შანსი მაჭყვადინა სადგან ოჟარნეჟდივი ჯინჯი ოჯინჯ ჭვიტილური მუზეუმში მახვნა მუნაღი თეშ ოჯალეში მიღუნა და ცოლიკო. საერთოდ ჯამს 1500-ში ჟირ 1500 მიღუნა წლიური წარმოება ნამუს ოთხ სახეობას მიცვემს. ძირითადი ადგილობრივი სტუმრებს ღებულენ სერნით და საზღვარგარეთ ხო რამოდენიმე გოჯონით საცდელო და ძალიან დიდ მოწონებად იმსახურ ჩიმ ჯიშებ. სამმავიეთ ხომ ვაიპირებნა ხო ემთუნ შხვა ჯიშის მეძინა დო ნამთენ ჯიშ ხომ ვარეთ ისაი ნამუთ გოგონა დანერგათქვან მეურნეობას. სურვი დიდი მიღუ, რა თქმა უნდა გავაფართოვე ჩქიმ მევენახეობა და ჩქიმ მაგრამ სამწუხაროდ შიორეთ მცირე მიწიან ადგილ ცხოვრენთ. ეს საცდელო რამოდენიმე ჯინჯებ მიჩანს, ეგ უძგურ ხე მიჩანს, კოლოშ ხე მიჩანს, მაგრამ მუჭოთაში საწარმოოდ ვარ. დაკვირვებას ვახდენ, მუჭო მუღუ ყვავილობა მუჭო მიე, დაავადებაც კმა მუჭო უღუ გამძლეობა დო ბიოპრეპარატებიც კმა მუჭო შეხამებას რე თე ჯიშეფი დო ფაქტიურად დაკვირვებაში თუ მიღუნს თე ჯიშეფი ამდაღ. თქვან აზრით მარგაიურ მევენახეობას მეღვინეობას ქუღუნო პერსპექტივა დო შეუიებნო კონკურენცია გუწიას თუნდაც კახურს ვა თუნდაც უცხო ქვეყანაში მევენახეობას მეღვინეობას. მარგაიურ ჯიშებ დაახლოებით მენა მიჩქუნა ისტორიაში ნამდვილად სუმონე ჯიში მიღუნა მერა გივე ელიავაში დამსახურებაა რა თქმა უნდა. ამ დღა ხო მხარეცოდნეულ მუზეუმს რე შენარჩუნებული ე ჯიშები საწარმოოდ საღვინეთ რამოდენიმე ჯიშები რე ნამოსუ საუკეთესო შეფასებას ღებულენს ჩქინ ქიანას დო საზღვარგარეთ ხო. რა თქმა უნდა პერსპექტიული მე არძას ვუწოდენ შენ ამგა სოდეც მევენახეობა ზონა ორ ჯვეში შენ თექ დირთას თე ჯიშებ. ჩქიმოთ რა თქმა უნდა ნამ ჯიშ მიღმა მარგაიურ ჯიშებ ოჯალეში მაჭყვადინა ჭვიტილურ ჩქიმოთ სუმხვება მუჭო ჩქიმს გვაებ თეშ გვეგმართე. იგუშენ ნამდგა არძა ღვინ შეგანსხვავებირი მუთუნს მეში ნამთენ ღვინ შეადარე. მუშ გემურთვისებები განსაკუთრებული მიკროზონას წარმოადგენს ჩქინ მარგაიურ ხასიათის ზუსტად გორა გადაფუანს იგვა ღვინ რე დო მაჩქინ ღვინ ვარენ უცხოელ იდურენს მაშ ხშირას ვამიო ჩქინ ღვინში რაგად. თუ მუ თვითონ ღვინის ჯიშებ რაგადანა ჩქინ კუთხშე და ჩქინ სამარგაიაში ნამდღა მους წარმოადგენს ჩქინ კუთხუ, მους წარმოადგენს ჩქინ სამარგაიაში მევენახეობა. ჩქინ მიჩქუნა ხო რა თქმა უნდა ცოლიკა უფრო გავრცელებული ამოსულ იმერული ჯიში. მაჩ საუკუნეს თეგ მუჭო ფილოქსერა გევრცე დასავლეთ საქართველოს თიშუგვი. ცოლიკაურ გემშეებ ადამიანს ნამუს სახე უკავშირდებუ ორდო ართი არ ჭრჩქინე მებინეხე ისი დორე მოლაშხია მიჩქუნა ისტორიაში ნა ორ ძალიან ჯიხაშე სოფელ ნაკიფუშე ზუსტად ფეშუ გაკითხირი. ხო ნაკიფუში. ნამუსუთ დაკავშირებული ცოლიკაური ჩქინ კუთუშა ჩქინ სამარგაეშა მიშაღაეთ იშარე დაკავშირებული რა თქმა უნდა ახალგაზრდა გვიდართ. თექიანაში, მაგრამ ბრეი ჯგირ საქმე დიდ მევენახეობაში ხრივ თიშქვი სკუა ქალიშვილი წყაბ სკუა გაგზე მუშ საქმიანობა თენა ორ დომიანობაში პერიოდის. ნუ მა მოხარულ გორე მუჭო ისი დორე თუ მოლაშქია მუჭო გივიელი ავა თუ ჩქინ კუთხშოთ მუჭო რამიშვილი თუ კეცხოველი თუ ეთინეფი ჭკუა ხალხ ხო ეკადაბადებედა ჩქინ თე უკუნს ჩქინ კურთხოს დო თე ჯგირ საქმეშა ხე მოთქმუნდა. ასე ქორ მარგაიურნინაში მუჭოთ მიშქნან მარგაიურნინა ჩქინ ხედო დუჩკასი ეთქვან თეშ მიდინნა დო ხაითაობა მარგაიურო ვეჩიებ დინუ მაღულ კარს გარე მარგაიურო დო ზოგადო მოსთქმუან მარგაიურნინაში თქვანო მურე მარგაიურნინა. ჩქიმოთ მარგაიურნინა არე ოჭყარეს გებირთუ დო გოკურცხუქუ მა მარგაიურო იჭან ოჯახის რაგადი ჩქი ჩქუებს მარგაიურო ურაგადუან ჩქიმ უდეს ოჯახის ρε სასაუბრონინა მარგაიურნინა დო მათეშენ ძალიან მოხარული გორექ ნამდვილად თქვა გემა შხვა წვრილი ის ნამდვილად მარგაიურ ნინაშ აღორძინებაშე ბრე მცდელობებ მეღუნა დო თე ნინა ვეგიბჭყოიდუათო მათ თქვა ქომოპირუთ ასე და ბრეი ქორთვი ნინას ხვეუან ბრეი უცხო ქიანაშ ნინებს ხვეუან სუფთად მარგაირო ხვევათ მამათ მაჩიებენა დო თენა რა თქმა უნდა ჩიმოთ ძალიან სამწუხარო. თქვენ ბაღანებს ქუჩნეო თავისუფალი მარგაირო ქარა გადრანო? ჩქიმ ბაღანებს სულ ხო მარგაირო ჩვეულებრივ ოჯახის მარგაირო რა გადან მარგაირო მუხანის ბაღანებ უნდა? ართ რე მასმა კლასის მაჟია ρε 4 წანი და მას მარე მასმა წანას მეობს. ეჩქა ვერდან. და თი მარგაირო მშობიებს მუსუ ურჩიენდით მუსუ უზაკვიანდით ნამუთ მონების კოებს სხვა ქორთვი ურაგანდა და მარგაიროს ბაგურვანან. მა არძას ურჩენ ჩქინ დიდა მინა ნამუც რე მარგაიური ვეგიბჭყოიდუა და მუშ სკუაებ მარგაირო მორდან. მარგაიური სიტყვათ მიმართან მარგაიური მუჭო დიდა და მუმათ ირაგადუნ თეშ მიმართა ჩქინ სკუაებს. რა თქმა უნდა ჩქინ მშობლიური ნინა რე ქორთვი, მაგრამ ჩქინ კუთხ ამუს სამარგაეში ორეთენ თენა ღორონთიშ საჩუქარი. დო თენა ჩქი ვეგიბჭყოიდუათო. აგ ასე მუჯიში მიღნა ღვინი. თენა რე ჭვიტილური თე ეტიკეტი ჩქინ სოფელში წარმოადგენს მუჭო ბიომევენახეობან თეშე მათ ეშა მათუთას ჭვიტილური მიჯოხო მათუთა ჩქინ ბაღანას ჯოხო მარიამი მართა დო თუთა. თუთა მიჯოხო დო თუთა მიჩქუნა ნამდვილად მთვარე რე. მე ბინეხეს დო მე მეღვინე კოს თუთაშ უმშო ვაკეთინე საქმე. ვართ ბინეხის დო ვართ მარანს. ჩქი თუთაშ მიხედვით ბინეხი ვჭკირუნ ღვინ გინ მომიღუნა დო იფე ართო მათენა ჩქი მობურად შევახამი დო ჭვიტილურს გიგუოთ ეს სახე მათუთას ჭვიტილურ დო თეში გიოხე ეტიკეტის დო თუთა სერიშ კადრი რე გინო ვაირ დო შემიგუნ ასე გავსინჯათ თერე. და მარდის მუგოშინა საინტერესო გორა გადიჩე დო დორხომან ჭვიტილის ღვინით. გახარებედა ჩქინ კუთხ ჩქინ სამარგაე გახარებედას ჩქი ძალიან დიდ საქმეს აკეთენ მარდის მუგოშინა თეშ ჯგირ საქმეში კეთებაშენ დო უფრო მეტ მოკონა ვაკეთათ ჩქინ კუთხშოთ ათე მხრივ. ჩქინ ნინა დიდა ნინა მემდინო აქუდაენ დო ჩქინ რა თქმა უნდა ჩქინ მევენახეობას აღორძინებას ხე მომთხუნდან არ წაახაიგაზებს. ამინ. გახარებედა. გახარებედათ. კოლხური ოჯალეშიქ საერქინო წუმოძინას ქიმიოჭირინუ. თეშ გაგებშა ანა აბულაძე დულირი. თენა ოფუტე კოლხიდარე ლევან კონჯარიაშ ობინეხე. თე ადამიერ მეუნს კოლხურ ღვინიშ პოპულარიზაციას. ქო ჩქინო სახიოლო ამბეებუღ. მოლმაუნით ართო ქობძირათ მუჭო მწუმოძინათ მეურს ჩქინ რეგიონინ. ვორძგუა ბატონ ლევან. გახარებედა. ჩქი ქიგევგით თქვან გიშნაონებ კოლხურ ოჯალეშიშ სტუმოძინაშ ამბე. ქომწით მუჭო მოხვადით რჩქინელ გერმანულ ჟურნალიშ ჟარნეჯ დო ბრუო საუჯგუშო ღვინეფიშ სიას დო მუშანენ სთე მენჭირინაფა თქვანო. გახარებედა. ნუ ჩქი დიბჭყი თენა ჭახანის წოხლე თენა არდუ სულ გარენ ჟირიანთას ვითოჩხორო წანას დიბჭყით თიხაშ დამუშავება უგულ დიბჭყით თიხაშ გაპარტიოსნება უფრო სწორედ დო გინომჭყვიდით მუაჩქინ ქუმუშ თიშ რჩევა ნამდა ქომღოლამდესქოთ აქ დო გამშენებდესქო ოჯალეში მარგალურ ჯიშები. ოჯალეშის გარდა თქო ოჯალეში აქ ძირითადი ის დომინანტი დო ოჯალეში გარენ ვითო ჟირიანთას ხუთოშ ჯინჯ ვიღნა ოჯალეში, მაგრამ აქ სხვადასხვა მარგალურ ჯიშებს რო ხოლე კოლოშრე, გუძგურრე, ჭიტილურრე, მაჭყვადინარე, მარგალურ საფერერე, ხარდანნე, ჩეჭიფეშრე დო ბრელი მარგალურ ჯიშეფრე, თან კოლხურ ჯიშებ ხოლე ორე ციცკაცოლი კაურრე, კრახუნარე, ბაღანობაში ეგ მორინუან, მა ხოლე ღვინს ვოხვარულ ჩქიმ უმას. მაგრამ გინოჭყვიდ და ბენდუქიძეს უნივერსიტეტის მეღვინეობა მევენახეობაში ფაკულტეტის მა ხოლე მემღებუდგო ცოდნან დო მივღთე ცოდნა, მაგრამ მივღ აი სომელიობაში ჩხვინდიშ ნინაშ გემოშ დიახ ეჭოფუა თუ მუჭოკო განსაზღვრე მუდომუ ტონებ მოურს მუდომუ გემოშრენ მუჭოკო ღოლუე ათე დო ათე სეგმენტი. ძირითადად ის მიღნა კოლხურ ჯიშიშ ოჯალეშ ნამუთ გერნაფილმაფნა ლაგვანს. ათე გერმანულ ჩინებულ ჟურნალს მუჭო მოხვადით სოვრეშე დო უკვე ჟარნეჯ დო ბრუო საუჯგუშო ღვინეფშკას მოხვამლაფა ვარ ეჭიჭე ამბე. ვარ ეჭიჭე ამბე ხო უმი ჟღორონთიშ მარდით ჯგიროქი უიფრევ თენა ბრმა დათვალიერება, ანუ ვერე დათვალიერება მარგალი რო ვთქვათო. სოფლის მეურნეობაში სამინისტროქ მიდაჯღონ ჭანტურიაში ლაბორატორიას თიცალი დასკვნა დოდვეს, ნამდა დეინტერეს სოფლის მეურნეობაში სამინისტრო დო გერმანიაშა ფრანკფურტი, კიოლნი დო მიუნხენს რდუ ჩქინ გამოფენა. ვერე დათვალიერებას დო ეთე ქმოხვა ჩქინ ღვინ დო შეაფასეს დო 97% ქომჩეს დო მუნეფ თვითონ მუნეფ ხოლე გედვეს ფასს, თვითონ ჩქინი ღვინის ფასს მუნეფ კი გედვეს. დო მახიველეს არძას მუშო რაგათენა გამარჯვება რე დიდი წარმატება რე დო ჩქინ დიხა ჩქინ ზუგდიდიშ ჩქინ სამარგალოშ კოლხეთი საქორთუოშ წარმატება რე დო მოახვამან გარდა ჩქინ ზუგიდარს არძა ჩქინ მარგალს ლაზის კოლხის ქორთურს თე ჩქინ ღვინის გამარჯვებას. ბატონ ლევან, მუ ტექნოლოგია გიღნა თქვა ღვინიშ დოდგუმაშ დო თქვან ღვინ მუთრე გიშაგორე შხვა ღვინებშე. მარგალურ ტექნოლოგია ρε თენა ფაქტიურო. თენა ρε მუჟამს თენა გვიანიშ ρε, გვიანიშ ბინეხ ρε თენა. ტევან მუჟამსეთ ვარენო ეჯდო ამ შეჯდო შვიჩა ქიმურ შაქრიანობან თიმ წკმა მეურს ეშ წილუა დო პირდაპირ ჭყანჭყუნთ დო პირდაპირ ლაგვანს ვათავსენთ თე ურძენს. თექ მეურს ეშ დუღილის პროცესი, თექ მეურს ეშ გემურთვისებეფიშ იფრელის შეძენა პირდაპირ მეურს ლაგვანს. დო ირიათო შრომაშ დო მუშებაშ დო ჯაფათ მეურთ მუშინ და დღაშე სუმშა ოკო დუფაჩუათ ოკო კოლოსალურ შრომა უხდეს. წე ძნელია, მაგრამ თაშ უხუჯანს თე ჩქინ ღვინს დო თაშ ოკო მუკულუათ ოკო მუფერუე ოკო სანუ ლოცვეფ იკითხე ოკო იხვამე ოკო დო ათეთ უკულ მოურს ჯგირ ღვინი დო არა თექ არანაირ ჩარევა შვანიერ ვერ შილებე. მოფერაფათ დო მარგალურ ჯვეშ ტრადიციეფით, ქართულ ტრადიციეფით მეურს ჩქინ ღვინიშ გერნაფა, ათაშ ვთქვათ. საინტერესო ρε მუ განსხვავება ρε ახალ ტექნოლოგიებით დოდგუმი ღვინ დო ჯვეშ მარგალურ ლაგვანს დოდგუმი ღვინშკას. ახალ ტექნოლოგიებ ჯვეშ ტრადიციას მუხვარუე. ჩქინურე იშო იღეს ფრანგებქ დო იტალიელებქ, გერმანელებქ იღეს იშო ლაგვან დო ათე ქართულ ტრადიციულ მეთოდიკ მანგარო მეწონეს თვითონ ევროპას. მუნეფ უკულ უხვარუანა ახალ ტექნოლოგიებს, უხვარუანა გაფილტრვაშ წესის, შვანერ მდგარენებს უხვარუანა, მაგრამ ძირითად ის ჩქინ ლაგვან ρε შეუდარებელი. დასავლეთ საქორთუოში დიხა განსაკუთრებული კოლხეთის დიხა ლაგვანშო. ღვინ ვარენო ლაგვანს ირდუნ დო თექ იღვინებუნ. თიცალი ვარ ცისტერნას იღვინებუნ დო ვარ ცოთინ. დო უკვე თინა გიფილტრო ახალ ტექნოლოგიათ უკვე. დო ბოთლის ქენ იბუნუაფუნ გვალიო შხვა გემოუხ. გვალიო შხვა არომატოხ, გვალიო შხვა ტონებ მოურს. უშენდა თი რაგვან ეშმის სანთელუ თოფურის სანთელით. თან დიხარე, თან თოფურის სანთელე, თან ხვამარე გერნაფაშ დროს, მუკოლუაფაშ დროს და გვალიო შხვა ღვინ მოურს. ანუ თქვა აცოცხლენთ ჯვეშ მარგაიურ ტრადიციეფით ოჯალეშიშ ღვინს. ღვინიშ დოდგუმას. ნუ ხო, თაშ ქო ვთქუათუნ ხო, მაგრამ მარა უმოსო ნათ ნარაგადრე მა მარგალურ ტრადიციების შენარჩუნებას ოცადუქ. ოცადუქ შენარჩუნებას ვარა. თენა აუცილებელი რო შენარჩუნას ოკო და აუცილებელი რო განავრცას ოკო არძა მარგალ. ჩქინი თე ღვინ. ჩქინე თე ურძენ. მუზმა რენ ოშობით ურძენდუ სამარგალოს, ოშობით ჯიშით სამარგალოს. გეშან, მაგრამ ბრელ მარგალ ბრელ კოლხი ბრელ აი ქორთ ოცად ნამ და მარგალურ ჯიში შენარჩუნას გვალე შხვა არომატო მარგალურ ჯიშის. ასე მაგალითად ქართულ ჯიშებ ხოლე ხო ქორე საქორთულო ჯიშებ საფერავ ρε ქალწითელ ρε ხვანჭკარა რე თენა გვალე შხვა გემურთვისებებო და თენა ოინტერეს ევროპას და არძას და მოწონება უღ დიდი. გვალო ჯგერ თქვა ზოჯით მუჭო შენარჩუნება მოკონია მავა ტრადიციაშია დო თაქ ვოკვირუთი ქიანაშ მადიდა ტერიტორიას გაფნა თე ბინეხ მოუნაფილი ალბათ თქვან ფანიაშ არძა წარმომადგენელი ჩართული თე საქვარუას დო საინტერესო ρε თქვან სკუალებს მუ ადგილი უკინებნა თე იფრესი. მანგარო რენა ჩართულ ძღაბით ბოშით განსაკუთრებული ჩქიმ სკუალებ არძა ჩართულე ნოსათ ჩართულე მოთა ხოლო ჩართული და ასე და კუნდუნთინ მეუღლე ჩართულე თე ჩქიმ მეუღლე სახელ ჯოხო თე ღვინის ბოთლის გეჭარ იას ველები. ნუ ათე იას ველებ მიუძღვენ ჩქიმ მეუღლეს და ათე ტერიტორიას ჯოხოდას იას ველეფინ. ჩქიმ დარე ჩართულ, ჩქიმ მუმარე ჩართულ დიდა და ირკოჩ ჩქიმ მეგობრებ რენა ჩართულ თაკ არაჩვეულებრივ მეგობარ ყონს ხოლო ირაკლი ზარანდია ნამუშութ ფშეთ ბრელ მუდგარენ დებგურე. თინა ულუანს თაკიარობას ძირითადის ირკო ჩართოვორე ჩართულ ჩქიმ მეგობრებ ხოლო რენა ჩართულ შხვა მეგობრებ ხოლო და გიშმაპუნა ჯგირ ღვინ რამო დაფას ევროპა ქონ. ექსპორტშე მუს თქუანდით ნამ ქიანეფ რენა უმოსო დაინტერესებული ჩქენ ღვინებით თე შემთხვევას კოიხურ ოჯალეშით დო წუმოძინა ქუღუნო ჩქინ რეგიონს. ექსპორტშა მათი ღვინ დიო ვამღალ. მაგრამ ვაპირენქ აუცილებლად რომ დაინტერესებულინა ინგლისის, ცოდე მეწონეს მანგარო და ისრაელს. დაინტერესებულინა გერმანიას ხოლე, ცოდე გემავჯვითუნ თე. და მიღნა მიმოწერებ მოპჭარეს მეწონეს ოჯღონ სადეგუსტაციო თე ღვინ და მანგარო მეწონეს თან თექ ინგლისის, ისრაელის და ინგლისის ჯგირ ფასეფ ρε ჩქინ ღვინ წკმა დაკავშირებით ჯგირ ფასებს ირძენა, მაგრამ დიო ეგ შამღარ. მაგრამ ქართის ჯგირ რესტორანებს და ჯგირ სასტუმროებს, ცნობილ სასტუმროებს უკვე გიშაღალირე. ათე გამარჯვებაში უკულ. მუშინ მუნეფ მირეკნა თვითონ აშო და მუნეფ დეინტერესეს. თე გამარჯვება თიზმა ჯგირ ანუ ევროპაში აღიარება ქ მოიღეს თე იფრე. ევროპაში აღიარება კი მიღეს, მაგრამ მარა მთავარე ქორთუ ქორთუოს აღიარენ, მთავარი მარგალს კი მეწონასენ. თენა არე მთავარ. არჩა მაჩქილა ორექ სუხიშვილეფიშ კონცერტის დროს ნინო სუხიშვილი ჩიებუდ რამდა მთავარენია სკანს სმენ ადგილობრივ სმენელქ, ადგილობრივ ტაშ კი მეიგასუნ. მთავარე ჩქინ ტაშ კი მეიგასუნ. მთავარე ჩქინ მარგალ, ჩქინ კოლხი, ჩქინ ქორთუქ ტაშ კი მეიგას დო გოცქუას დო ევროპა უგულ აუცილებელი რო ტაშის კი მეიგანს მუშინ და მთავარე ჩქინ ტრადიციებ თაქ უმოსო მიჩქნა ჩქი. დო ჩქინ შეფასება თაქ იუას დო აქ საქართველოს დაფასებული ორეთ. ზუგიდიშ რაიონს თეშმადიდა ობინეხე ხოლო ქოუღნო მითი თუ საერთოდ ქორენო. ხო, ხარებებს უღნა სხვათა შორის, ხარებებს უღნა და ხოლო მიდგარენ სულ მა ვებჩინენ ტიპოშებს, ხარებებს უღნა და ჩქიმას მარგალეფ რენა ხოლო. ამუს უთხველი ვართ, სულ 4 გექტარს უღნა ოჯალეში. თქვა მუზმას გიღნა? ჩი 5 გექტარ დიხას მიღნა, ხვალე ოჯალეში დო დანარჩენი უკული სხვადასხვა ტერიტორიებს იღნა. ფრანგული სიტყვა ρε ტერუარი. დო ტერუარი ნიშნავს შეერთებას, ტერუარი გავრცობას, ტერუარი ნიშნავს მრავალფეროვნებას. დო სხვადასხვა დიხებს ათა თუდო მიღნა კოლხურ ჯიშები, ცოტე ართ გექტარს, შირ გექტარ დიხას მიჩანა სუგანე ბრუო ჩხორო ჯიშის ბინეხი. დო თექ მეურს დამტვერვა, თექ მეურს გამოცდა მეურს ფაქტიურად დო თექ შხვა ტონებ მოურს უმოსო მუჭო დიწილი ურძენითი მწკიმა დამტვერვაჟოს სხვადასხვა ურძენ სხვადასხვანაირ გემოზღებულენს. არატრადიციულს, ანუ მოს სხვადასხვანაირ გეძინილ გემოებს ღებულენს დო ეში გამომდინარე ეთი ცოტე გურაფლენდით თექ ეთი ტერუარის ცოდნა გებჭოფით დო ქობღოლით ე თემა. დო სხვათა შორის ხარებებ ჯგიროული უანა, ჯგირ ღვინს ორთნა მანგარ ღვინ დო თი ბოშებ ხოლო იდგარენა ხოლო მასმან თინი ხოლო ჯგირ ღვინს ორთნა მამუჭოთ მიჩქონ. დო წალენჯიხას ხოლო უღნა, მარტვილს ხოლო უღნა, მაგრამ ათე დიხას თაკ ადრე ეკატერინე ჯაჯავაძის სკუაშ სალომე დადიანის პერიოდის აშილ მიურატის დროს თაკ ოთ ბინეხე უკულ კომუნისტებ ქომართესუნ აი არ დიხას ჩაის გუნდეს დო თაკ ხოლო ჩაიდორგეს. დო უკულ კი ჩაი გებჭგირით დო თორგით ბინეხი. ათე ისტორია ρε. ათა ახალ სოფელ კოხიდაშ ტერიტორიას ათე ურძენ ოკოფეთკო სუდიჩერე სულ კილომეტრ დაშორება ქალაქის ცენტრში. გინმაჯინე ზუგდიდიშ მთაწმინდა ρε თენა ფაქტიურად ხო ხო ეკლესია იძირე ქალაქი ძირე და ჯგირე სერი თუ მოსკვამრე ხო. რა ჩქინ წკმა ასე ცოდე თევრე იშო მიდურ დო ქობძირუნთ ხოლო მანცხვარ კარი ძირე. ხო და მანცხვარ კარს თავრეშე ტერ გემშეშუნ ნარაზინშე დაჩხირ გორჩქინდუ და თაკ დაჩხირს გეიორძანდეს, მანცხვარ კარს გაიორძანდეს დაჩხირს დო ზუგდიდის იძირედ უკვე ნამდა მტერ მიშმიშ დო მზადება ოკოფეტკო მტერისა წინააღმდეგოთუნ. ხაშ ნამდა ისტორიული ადგილი ρε თენა. ბატონ ლევან თქვა მუჭოთ გიჩქუნა დო ჩქიმ მარგალებს მუჭოთ მიჩქუნა სანარღოთი კოლხურე იფრე ეშმალაბ კარს გერე. დიახ. მუ პარალელ შეიძლება ძირათინ თქვან კოლხურ ოჯალეშ დო მარგალურ ნინაშ გინოსკილიდას დო რსხებაშკას. არძა დიდადო მუმაქ არძაქ ახალგაზრდაქ ჭვეშგაზრდაქ არძაქ უკვე იბზრუნა თიშინ ნამდა ჩქინ სკუალებს დო ჩქინ შთამომავლობას ჯგირო უჩქუდას მარგალურ ნინან. ნა ვარ ნამდა უჩქნა ნამდა ქო მარჩქილე მა მარგალურ ნინა ვარ. მარგალურ ნინა შხვარე. მარგალურ ნინარე თენა. ნინა ნენა. ნენა დიდარე იგივე რე მარგალურ ნინარე თენა. ანა ათი ცალი გემუან ნინა მუჭოთ მარგალურ ნინარე. ნანაშ ნინა. ნანაშ ნინარე თენა დიდაშ ნინარე თენა. ბრელ მუდგარენ წკმა რე გაიგივებული ასე მა აფთქუმაქ მაგრამ აი ღვთისმშობელ წკმა რე გაიგივებული ღორონ წკმა რე გაიგივებული ჩქინ ნინაშ დო ჩქინ ბირა გვალოშხვარე ჩქინ გოლუაფრო გვალოშხვარე ჩქინ მოზოჯ გვალოშხვარე ჩქინ დოზოჯ სხვარე ჩქინ გამარჯობა სხვარე ათენას ვერ შენარჩუნენს მთი ოჯახი ვარე ტრადიციული ოჯახი. ათნაში იბზრუნათ ოკო ირკოჩიკ ათე ღვინ თი გამარჯობა თი ნინა თი ნანა თენა იფრელი მარგალურე დო ათნა იფრელი კოლხურე ლაზურე დო ათნა ათენა გინატენ საქართველოს ათნა გინატენ საქართველოს ერთიანობას. ხო ათნა დომთინუანა აფხაზეთის ათნა დომთინუანა სამაჩაბლოს მარგალი ირიათორდუ დომინანტ საქართველოს ართობაში. ართობაში. ირიათორ დომინანტ. ათნაშ მიდაღალია მუთუნფერო ვიშილებ. ჩქინ ნერჩის ოკო გებდირთათ. რა თქმა უნდა. მუშო ოკო რა აუცილებელი. აკატივიშე მუს მიწინდით თქვან აზრით მუშანულობა უღ აკატივიშ დორსხუაფას მარგალურ ნინაშო. მა მადლობას გიწინდ თქვა აკატივიშ ტელევიზიას. ჯგირ საქმეს ორთუთ. თქვა ასე ამ დღა მორთით ამარ დო მიძირეთ მა დო ჩქინ მარგალებს, ჩქინ კოლხებს, ლაზებს ცნობას ვარძენ თიშის ნამ და ათაქ ზუგდიდს არსებენს მარგალურ ჯიშის ბინეხ, მარგალურ ჯიშის ბინეხშე ვორთუთ ღვინს დო რე ჯგირ ღვინ. ათნას მა იზმად ვამარაგადეთ ხო თენა მითიშ ასე თქვა აკატივირეთუნ თქვა უკვე მთელს სამარგალოს დო მარგალებს აცნობენ ნამ და არსებენს თენა. თენა ჩქიმოთ. ჩქინ მარანშო ხოლო ქარხანაშო ხოლო რეკლამა რე დო თან ჯგირ საქმეს ორთութ დო მა მადლობას გიწინ დო თან მუსოთ ორთութ მარგალიურ ნინაში ათე აღორძინებას, ათე პოპულარიზაციას თენა ბრელს ვაკეთებეთ დო ათნა თქვათ იჭყითუნ მე უღრმეს მადლობას გირაგადოთ დიდ მადლობა. თაქ თე ობინეხეს თქვა მარან ხოლო გაფნა კეთებულ, სოდე თე ღვინს დგუნთი. ასე ქიშილებენ და ქუმოძირათი და ქომწუეთ მუხვადუ დინახალი. აუც მარანშა ხოლო გემნე თათაქ მოკონა აუცილებელი რომ ნამდა ტურისტულ ცენტრი ქიუასუნ დო სამარგალოში პოპულარიზაცია ცალკე ხოლო ქიუას ნამდა ტურისტებ მოვლიან თინ ძგმა მარანშათ გემნორთან ქარხანაშათ გემნორთან დო მასე გემნოინვან თქვა ჩქინ მარანშა დო ქოგოძირან თექიან სიტუაციას იქ ეს. მიდავთ იმ დროს. იდა. მალაზოჯით აბა გემნორთათ მარანშა. ჯვარ გიწერა, წუმოძინას გიზალიან ირიათო. ხარაბედა. აბა ასე თაქ მუხვადუ. ასე ათაქ ჟირ ლაგვანს, ჟირ ტონიან ლაგვანეფრე თემ თითო ტონა დო ჩხოროშ 97 ლიტრარე, ტონა დო ჩხოროშ 97 ლიტრარე, ზუსტას. 7 ლიტრა ორ 4 ტონაში. ათენებ ჟირ ხოლო ეფშარე, ათაქ მეურს დადუღებაში პროცესს მეურს ასე ათე ინაში. მუზმა ლაგვან გიღუნა თაქ გვალე. სუგანე ჟარნეშ ტონაში ლაგვანნე თაქ. და იტალიურ დანადგარებ ხოლო მიღნა ასეთ ბოთლეფიშ ჩამოსხმა მეურს უნ ფილტრებ მეურს ათაქ ხვამა ხოლო მეურს. ნუგულ ამან ასე გოძირანთ. მორწმუნე ზოჯუნთ დო ღორონთი. ღორონთ გიგახარან ხო ხო. წანან გიგოხენა ხო გახარებედა. ქაქიანობას გიოხე. გახარებედა. სხვათა შორის ხო ხატებ ხოლო მიღნა დო ბრელ შირები უკუჩი დაბძრახან თაქ მაგრამ ბერიას სურათ ხოლო მიკომბნა თაქ. ხო, ჩქიმეფ ბერიაშ პერიოდის გინახორეს. დო გორხვეს ჩქიმ დიდ ბაბ დო ინე ბებ ჩიქოვან პუნდ ბაბ შინგელაია პუნდ დო თინეფ გორხვეს თავადებდეს, თინეფ მეღვინეებდეს თინეფ ხოლო მევენახეებდეს კრამიტის ქარხანა უღდეს ობუჯის დო ანგურაშ ქარხანა ხოლო უღდეს დო თინეფ გორხვეს, მაგრამ ბერიაშ სურათ იგურ შენ მიკობთ აქ ნამდა ბერიაქ თინ პერიოდის მარგალურ ჯიშეფ ფიშ აღორძინება დიჭყ. ბერიაქ თიმ წკმა ოჯალიშის პოპულარიზაცია დიჭყ. თიმ წკმა ბერიაქ მთელ საქორთუოშ ტერიტორიას ლიმონშე დოჭყაფილ თხირით დო ღვინიშ კულტურა გინატო ბერიაქ. ბერიაქ მარგალებ ხოლო გინატო. რდას ბერია თაქ. ბერია სურათ დას თაქ. ოკო თენა მარანს აუცილებელი რომ დას თენა თაქ. თუმცა დია ჩქიმ დო ჩქიმ დიდა დო ჩქიმ ოჯახის წევრები ბრელ წინააღმდეგდეს, მაგრამ რდას ბერია სურათ მარგალით თენა დო ბრელი მარგალი გინატო. გინახორანდეს, გინახორუანდეს მარგალებს თიმ წკმა ბერიაქ სტალინს უწუ და მან ამ ორექია სიასია ვაუწუ დო ეთექ გაჩენთ მარგალეფიშ გინოხორაფ აქ დო ის გურსენ ხო, მუჭო ვარ, ხო. მუჭო ვარ უღუ დო უგულ მიღნა ამარ გამოფენა ხოლო სურათებ მიღნა და გამოფენას ხოლო გვაკეთენთ უგულ აუცილებელი რომ სურათებიშ ვალოდია კლდიაშვილის სურათ მიღნა ამარ ხოლო სურათებ თიშ ნახანტეფ უგულ მანონის სურათებ მიღნა ხოლო ამარ ქართიშ მხატვარეფ და სხვა სურათებ ხოლო მიღნა და აუცილებელი რომ დანადგარებს ხოლო ქომწუათ არჯი. ხო, კი ბატონო, ათენა ინარე მუჯოხოთ ის ბოთლების ჩამოსასხმი დანადგარ იტალიურ დანადგარ ჩქირდან თე ათეთ ხვარენთ ჩქი ბოთლების ჩამოსასხმი პირდაპირ ფილტრის შე მეურს გასუფთავება. ანარე ფილტრი. ათნარე ფილტრი. ანარე დიდ ფილტრი, ათე ფილტრის მუშ ფილტრები მიντვალუაფუ, ქარღადის ფილტრებ ეთეკ, ოდო პირდაპირ მეურს გაფილტრვა, გაფილტრულ ღვინ ბოთლებშა და ბოთლის ენ მიბუნუაფო. კამერას ურაგადუ პირდაპირ არძა მარგალს ნამდა ჩქინ მარგალურ კოლხურ ჯიშ გვალოშ ხვარე. კახურ ჯიშ არაჩვეულებრივ რე რაჭულ ჯიშ, თუმცა თინა ხოლე კოლხეთ ρε, მაგრამ მარგალურ ჯიშ გვალოშ ხვარე. მარგალურ ჯიშის კახეთის ქაკო წამალუა ხუთშა ამშა და მარგალურ ჯიშის ოკო შვიდშა, ბრუოშა, ვიჩშა წამალუა, ვითო ჟირშა ხოლე წამალენ ამინჩე გამომდინარე. სხუნუა თის ქაკო ამშა და ჩქინს ოკო ვიჩშა ოჯალიშის. შრომა ტევადრე, მანგარ შრომა ტევადრე, მაგრამ ხორონთი შემენჩა ღირ, ხო? ხორონთი მადლობა ხორონთს ღირ აუცილებელი რომ ღირ დო არძა მარგალ გაკეთას ოკო აუცილებელი რომ. ხვალე მავაღმღუდას ოკო. ხვალე მაქ მაღვენუ თე ოჯალიში და მითი მეგეგენს ჩქინ ტრადიციების თემას. ზუგდიდს, ხობის, მარტვილის, აბაშას, სენაკის, აფხაზეთის. არ ირდიხას დას ოკო წალენჯიხას აუცილებელი რო ჯვარს აი ირდიხას ოკო დას ოკო ოჯალეში ირდიხას ჩხოროწყუს არაჩვეულებრივ დიხარე ჩხოროწყუში დიხა ობინე ხეში დიხარე ჩხოროწყუ აუცილებელი რო დას ოკო ოჯალეში აუცილებელი დას ოკო კოლოში ეგუძგურ როგორ დას ჭვიტილურ როგორ დას მაჭყვადინა როგორ დას. ათე ჯიშების შენარჩუნება აუცილებელია. მუჭო ჩქინ ნინას შენარჩუნება რენ თეს მიკობ თე ბინეხ დო თე ჩქინ ტრადიციებ თეს ღვინ წყილმა დაკავშირებულია ჩქინ ცხოვრება. თენ არე ჩქინ იდენტობა, თენ არე ჩქინ იფრელი. ღვინ მარგალი კოჩი ღვინს ეჭობ ჭიქას ეჭობუნს დო ღვინს გეშუნს დო ღორონთის ადიდენსუნ დო იხვამანსუნ დო ართიამ სხვამანთუნ თენ არე ჩქინ იფრელი. თე გიჭყაფუ დო თე გითებუ ჩქინ ოროფა. თენ არე ოროფა. გახარებედათ დო ოროფათ დოირინუდან ირიათო. მადლობა. ჩქინ რუბრიკა თაქ გეთუ დუგართუ ჯგირ-ჯგირ ამბეფით. შეხვემლიაფაშა. ჩქინი ამ დღარ გინოჩამაქ თაგეთუ გევენ გინოჩამეფ უფრო ინტერესუანი მუმალ შეხვალამაშა.